მოგესალმებით, პატრიციამო კოლეგებო, მადლობას გიხდით ღონისძიებაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში გაცნობებთ, რომ ჩვენი შეხვედრა იწერება. შეხვედრის ვიდეო ჩანაწერი დაიდება შემდგომში უკვე YouTube არხზე და კავშირის ვებ და Facebook გვერდებზე. დღევანდელი დღის დისკუსიის ორგანიზატორები არიან სამართლის მეცნიერთა კავშირი, რომლის თავმჯდომარეც მე გახლავარ ზურაბ ჭყონია და ასევე ექს-მარსელის უნივერსიტეტის სისხლის სამართლებრივ მეცნიერებათა და კრიმინოლოგიის ინსტიტუტის საფრანგეთიდან. თარგმანს უზრუნველყოფს ბატონი კავშირის წევრი პროფესორი კახა წიქარიშვილი. მინდა აღნიშნო პირველ რიგში, რომ სწორედ ბატონი კახას დახმარებით, როგორც არაერთი ღონისძიება შედგება დღევანდელი ღონისძიება მისი კავშირით და მას მადლობა სურთი. Bonjour chers collègues, donc aujourd'hui on va commencer la discussion sur la commission par omission en droit pénal français et géorgien. Donc cette discussion est organisée par l'Union des chercheurs juristes de la Géorgie et l'Institut de sciences pénales et de criminologie de l'Université de Aix-Marseille. Nous allons avoir une traduction de français en géorgien et de géorgien en français. Cette discussion sera enregistrée et disponible publiquement. დისკუსიის თემა გახლავთ ბატონებო, მოქმედობის მიზეზობრიობა ფრანგულ და ქართულ სისხლის სამართალში. მინდა შეგახსენოთ, რომ ეს არ გახლავთ სამართლის მეცნიერებათა კავშირის ორგანიზების პირველი ონლაინ სამეცნიერო დისკუსია. რამდენიმე დისკუსია გამართეთ ჩილედან, უკრაინიდან და გერმანიიდან და ასე შემდეგ და ჩვენ ვაგრძელებთ, ასე ვთქვათ, ჩვენს ტრადიციას არ ვალატობთ. მინდა გაგაცნოთ დისკუსიის დღის წესრიგი. პირველ რიგში თქვენს წინაშე წარდგება თავად თანაორგანიზატორის მარსელის უნივერსიტეტის სისხლის სამართლებრივ მეცნიერებათა და კრიმინოლოგიის ინსტიტუტის წარმომადგენელი და ამავე უნივერსიტეტის სამართლის და პოლიტიკური მეცნიერებათა ფაკულტეტის პროფესორი. ეს გახლავთ ბონფის ფილიპი, ბატონი ბონფის ფილიპი. მისი ისტადგება თემით მოქმედობის მიზეზობრიობის პრობლემა ფრანგული სისხლის სამართალში. მის შემდეგ მოხსენებით წარდგება კავშირის წევრი პროფესორი ბატონი კახა წიქარიშვილი. მისი თემა იქნება ასევე მოქმედობის მიზეზობრიობის პრობლემა ქართულ სისხლის სამართალში და შემდეგ მოხსენების შემდეგ გაიმართება დისკუსია. თუმცა ერთი მომენტია, რომ ჩვენი მოხსენებელი სტუმარი საფრანგეთიდან აპირებს მას შეუძლია დაახლოებით 2 საათი ჩვენთან დაჰყოს და მერე ბოდიში მოიხადა, რომ გასაცდელია და ასე რომ თუ რაღაცა ვერ მოვასწარით დისკუსია ამასთან ერთად, უკვე თვითონ ქართველ კოლეგებს შეგვიძლია გავაგრძელოთ ამ დისკუსია. მოკლედ მე მინდა ბატონ კახას ვთხოვო, რომ სიტყვა გადასცეს ბატონ ბონფის. Donc, chers collègues, aujourd'hui, le sujet de la discussion, c'est la commission, comme je vous ai dit, la commission par omission en droit pénal français et géorgien. Donc, nous allons avoir 2 présentations de système français et géorgien. La présentation sera faite par
Monsieur Bonfils Philippe, qui est le professeur de l'Université de Aix-Marseille, professeur de droit pénal et de droit pénal de l'Université de Aix-Marseille. Et aussi, l'autre présentation sera faite par Monsieur Karatsikarishvili, qui est le professeur et qui est le professeur de JIPA, et c'est école d'administration de la Géorgie, et aussi le membre de l'Union. Nous allons avoir deux présentations et des discussions. Nous sommes limités en 2 heures parce qu'après 2 heures, Monsieur Bonfils Philippe doit partir, mais on peut continuer la discussion avec les Géorgiens. Si vous voulez, nous pouvons continuer la discussion avec les Géorgiens. Maintenant, je vais donner la parole à Monsieur Philippe Bonfils. Merci beaucoup. Je voudrais d'abord remercier mes amis géorgiens pour leur invitation et pour cette initiative. Je suis très, très sensible, très heureux de vous rencontrer par Zoom et puis peut-être un jour en vrai. En tout cas, je suis très, très sensible à cette belle invitation. Un grand merci. პირველ რიგში მინდა მადლობა მოგიხადოთ ამ მოწვევისთვის მეგობრებო. იმედი მაქვს, რომ ერთვენიერ დღეს ჩვენ შევხვდებით რეალურ სამყაროშიც და რეალურ რეჟიმშიც, მაგრამ დღევანდელი დღეც არის მნიშვნელოვანი, ვინაიდან თქვენთან შეხვედრის შესაძლებლობა მომეცა. Je vous l'ai dit, mais je le dis peut-être à l'attention de tout le monde, j'ai eu déjà une histoire un peu particulière avec la Géorgie, puisque j'ai failli venir 2 fois, une fois en vacances et une fois pour un colloque, et donc jamais 203. La prochaine fois, je viendrai vous rendre visite, enfin en tout cas je l'espère. მე მინდა ვთქვა, რომ ორჯერ ვაპირებდი საქართველოში მოსვლას, ერთხელ დასასვენებლად და მეორედ საქმიანი ვიზიტით, მაგრამ ორივეჯერ გადაიდო ჩემი სტუმრობა და იმედი მაქვს, რომ მესამედ გამომევა. C'était en raison du coronavirus, mais le coronavirus est parti ou est en train de partir, donc maintenant on va pouvoir échanger comme ça et peut-être se rencontrer. ეს იყო კორონავირუსის გამო, რომელიც ახლა უკვე აღარ არის და მე იმედი მაქვს, რომ მეტი ხელისშემშლელი ფაქტორი აღარ მექნება. Est-ce que j'attaque maintenant mon intervention? შეგვიძლია უკვე დავიწყოთ, ბატონო ზურა, ჩვენ შეგვიძლია ხო დავიწყოთ? Monsieur Bonfils, je vais dire juste 2 mots. Pourquoi on a choisi le sujet? Et je vais aussi traduire pour vous. Je vais dire en géorgien et puis je traduire pour vous. ესე იგი ორიოდე სიტყვით რატო შევარჩიეთ დღევანდელი თემა უმოქმედობის მიზეზობრიობა ფრანგულ და ქართულ სამართალში. მიზეზი ამის არის ის, რომ არის სრულიად განსხვავებული მიდგომა საფრანგეთში და საქართველოში. კერძოდ ფრანგები არ აღიარებენ უმოქმედობის მიზეზობრიობას, ხოლო საქართველოში უკვე დიდი ხანია საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული ჩვენ ვაღიარებთ, რომ უმოქმედობასა და შედეგს შორის შეიძლება იყოს მიზეზობრივი კავშირი და ეს უკვე გერმანული დოქტრინაც აქეთ არის, ასევე მსოფლიოს საკმაოდ ბევრ ქვეყანაში მსგავსი მიდგომაა და ამიტომ საინტერესოა ქართული და ფრანგული სამართლის შედარება ამ კუთხით, სადაც არსებობს სრულიად განსხვავებული მიდგომები. Donc je disais que pourquoi nous avons choisi le sujet de la commission par omission, parce que le droit géorgien est vraiment différent du droit français, parce que le droit géorgien, comme le droit allemand et aussi beaucoup d'autres pays de l'Europe et des États-Unis, reconnaît le lien de causalité entre l'omission et le résultat, tandis que en droit français, ce n'est pas justement comme ça. Donc, il y a 2 approches différentes et il sera intéressant de comparer les 2 systèmes et les solutions adoptées par ce système. Voilà. Merci. Donc, maintenant, on peut commencer. OK, merci. Alors, en droit français, sur cette question de la commission par omission, il y a eu une évolution.
ფრანგულ სამართალში ამ შეკითხვას რაც შეეხება უმოქმედობის მიზეზობრიობა, უმოქმედობით ჩადენილი შერეული უმოქმედობის და შერეული უმოქმედობის საკითხი, ამ საკითხმა განიცადა გარკვეული ევოლუცია. J'ai mis dans le chat là une phrase. Sous l'Ancien Régime, donc avant la Révolution française, il y avait un grand jurisconsulte, un grand juriste, Loisel, qui résumait la solution en disant « qui peut et n'empêche, pêche ». Est-ce que vous comprenez cette phrase? Et dans quel siècle c'était, monsieur le Bonfils? Dans quel siècle? 17e. ესე იგი, მე-17 საუკუნეში იყო ცნობილი ფრანგი ფილოსოფოსი ლუაზელი, რომელიც ამბობდა, რომ ვისაც შეუძლია ხელის შეშლა და ის ხელს არ უშლის, ის ჩადის დანაშაულს. ეს არის ძალიან ცნობილი ფრანგული ფრაზა, რომელიც მე დავწერე ჩეთში. Et cette formule, cette phrase disait « qui peut et n'empêche pêche », ça veut dire « qui peut agir et n'empêche pas et n'agit pas, pêche, commet une faute ». ანუ შესაბამისად ესე იგი ვისაც შეუძლია იმოქმედოს და არ მოქმედებს და ხელს არ უშლის რაღაც შედეგის დადგომას, ის ჩადის გადაცდომას, ხო? ამას ეს იყო ცნობილი ფრაზა. Et donc c'était la solution du droit français jusqu'en 1789, jusqu'à la Révolution française en 1789. ესე იგი, ეს იყო ცნობილი გამოთქმა, რომელიც მოქმედებდა, ესე იგი 1789 წელს 1789 წელს საფრანგეთის რევოლუციამდე. En 1789, à la Révolution française, il y a une crainte, une peur des juges. On met en place un droit pénal qui repose très fortement sur la loi et une interprétation stricte de la loi. 1789 წლის რევოლუციამ შემოგვიტანა ესე იგი კანონის კაცრი განმარტების პრინციპი. კანონის კაცრი განმარტების პრინციპი და რამაც შეზღუდვა მოსამართლე. Là, le droit change et le principe, c'est l'impunité de la commission par omission. On refuse d'assimiler la commission par omission à la commission. და კანონით შეიცვალა და ჩვენ უარი ვთქვით, რომ უმოქმედობა გაგვეთანაბრებია მოქმედებასთან. C'est un principe qui comporte néanmoins quelques exceptions, et donc c'est les deux temps de mon propos, le refus d'assimiler la commission par omission à la commission, et puis les exceptions. ანუ ორი ელემენტი არის მნიშვნელოვანი და საყურადღებო. ესე იგი, პირველი რომ ფრანგული სამართალი უარს ამბობს, რომ გაათანაბროს უმოქმედობა მოქმედებასთან, მაგრამ მეორე არის ის, რომ არსებობს გარკვეული გამონაკლისები. Le principe d'abord. Le principe a été affirmé d'abord par la doctrine, c'est-à-dire en fait par les professeurs de droit. Et ensuite, il a été consacré par la jurisprudence. პირველ რიგში ეს პრინციპი დოქტრინამ აღიარა და მეორე რიგში ეს უკვე სასამართლო პრაქტიკით დამკვიდრდა ეს პრინციპები, რაც მე ახლა ვთქვი. S'agissant de la doctrine, les professeurs ont indiqué que le grand principe du droit pénal, c'était la légalité, et que la légalité induisait l'interprétation stricte de la loi pénale. ესე იგი, დოქტრინა ამბობდა, რომ თავარი პრინციპი სისხლის სამართალში იყო კანონიერების პრინციპი, რომელიც კრძალავდა სისხლის სამართლის კანონის ფართო განმარტებას. Et donc, eh bien, on doit appliquer le texte et seulement le texte. On ne peut pas l'interpréter normalement.
ანუ მხოლოდ ტექსტის გამოყენება შეიძლება კანონის ტექსტის და რომელიც როგორც წესი გავრცობით განმარტებას არ ექვემდებარება. Et donc, très concrètement, le fait de laisser mourir n'est pas synonyme de tuer. Laisser mourir, ce n'est pas tuer. ანუ კონკრეტულად რო ვთქვათ, ესე იგი, მკვლელობის თავიდან არ აცილება არ ნიშნავს მოკლას, ადამიანის მოკლას. ანუ სიკვდილის თავიდან არ აცილება არ ნიშნავს ადამიანის მოკლას. Donc, il y a un fondement doctrinal assez fort, mais c'est surtout la jurisprudence qui l'a consacré dans un arrêt très célèbre dont je vais vous parler maintenant. ანუ ესე იგი, სამართლებრივი ფუნდამენტი, თეორიული ფუნდამენტია ეს არის და შემდგომ ეს დამკვიდრდა პრაქტიკაშიც და მე ახლა კონკრეტულ საქმეზე გეტყვით, კონკრეტულ კაზუსზე, რომელიც იყო პრაქტიკაში. Il y a eu une affaire très, très, très connue l'affaire, c'était à la fin du 19e siècle, je crois que c'était à peu près 1898, quelque chose comme ça. Dans cette affaire, il s'agissait d'un homme qui avait laissé mourir sa sœur. ამ საქმეში აქ საქმე ეხებოდა ერთ ადამიანს ბრალდებულს, რომელმაც თავისი დატოვა დახმარების გარეშე და ეს მისი და გარდაიცვალა. C'était une famille très très riche et le frère, en fait, le frère avait laissé mourir sa sœur, il l'avait regardée mourir. Elle était très âgée, malade, il l'avait laissée mourir et il a été poursuivi. L'affaire avait été très, très commentée dans les journaux. À l'époque, c'était une affaire très, très médiatique et il avait été poursuivi et la Cour de cassation l'a acquitté. On a considéré qu'il n'avait pas tué sa sœur. ესე იგი, ეს ძალიან გახმაურებული საქმე იყო და პრესაში ძალიან სერიოზულად გაშუქდა ეს საქმე და სასამართლომ საბოლოოდ გამოიტანა გამომართლებელი და სასამართლომ თქვა, რომ მას თავისი და არ მოუკლია. ეს ძალიან მდიდარი ოჯახი იყო ისე. მდიდარი ოჯახი იყო და სასამართლომ თქვა, რომ მას თავისი და არ მოუკლავს. Et il y a eu même un très grand romancier français, un grand écrivain qui s'appelait André Gide, qui a écrit un livre entier consacré à cette affaire. Ce livre, ça s'appelle « La séquestrée de Poitiers » et ça a été publié en 1930 ou 1936. 1930. ესე იგი 1930-1930-იან წლებში გამოქვეყნდა წიგნი, ძალიან ცნობილი წიგნი, ეს არის „Séquestrée de Poitiers, რომლის ავტორი არის ანდრე ჟიდი და სწორედ ამ შემთხვევას შეეხებოდა ეს ცნობილი მოთხრობა, ცნობილი რომანი, რომელიც გამოქვეყნდა 30-იან წლებში. Et cette affaire a tellement choqué les Français que la solution, la relaxe, a tellement choqué que la loi est venue spécialement punir celui qui commettait des faits d'omission, celui qui laissait mourir. ამ შემთხვევამ იმდენი იფრხელა ზეგავლენა მოახდინა, იფრხელა შოკი მოახდინა ფრანგებზე, რომ სპეციალური კანონი მიიღეს იმის დასაჯელად, ვინც არ მიიღებს ზომებს ადამიანის გადასარჩენად. სპეციალური კანონი გახდა მერე საჭირო ამ შემთხვევიდან გამომდინარე. Et donc, j'en arrive au deuxième temps, à la seconde partie, c'est les exceptions à l'impunité de la commission par omission. C'est-à-dire, il y a des cas dans lesquels on a décidé de punir, et même de punir comme l'auteur, celui qui était passif. ესე იგი, ჩვენ მივიღეთ სწორედ ესეთი საკანონმდებლო ჩარჩო, საკანონმდებლო ნოვაცია, რომლითაც პასიურობა, ანუ მოქმედობა გახდა დასჯადი, როგორც ამსრულებელი, ანუ როგორც ამსრულებლობა.
Alors, il y a une vraie fausse exception. La loi a puni une quinzaine à peu près d'infractions d'omission. Mais c'est des vraies infractions d'omission, ce n'est pas de la commission par omission. თუმცა ეხლა ამავდროულად ვთქვათ, რომ დაახლოებით 15-მდე უმოქმედობის დაჟადი უმოქმედობა გვაქვს ჩვენ კანონში, მაგრამ ესენი არ არიან, ეს არ არის შერეული უმოქმედობები, ეს არის წმინდა უმოქმედობები. Par exemple, la non-révélation de crime. Le fait de ne pas révéler un crime. Autre exemple, la non-assistance à personne en danger. Bon, mais là, c'est la loi qui vient punir l'omission. Plus étonnant, et ça c'est une vraie exception, parfois la loi vient assimiler l'omission à la commission. უფრო უცნაური არის ის, რომ ზოგ შემთხვევაში კანონი პირდაპირ ასიმილაციას აკეთებს, ან უთანაბრებს მოქმედებასთან. Alors, quelquefois, la loi vise le fait de commettre ou de laisser commettre. ანუ კანონში წერია ფორმულა. ესე იგი, ჩაიდინა ან სხვას დართონება რომ ჩაიდინა ან სხვას დართონება რომ ჩაედინა. ესეთი ფორმულა წერია კანონში. ზოგ შემთხვევებში. Il existe aussi un texte qui punit la privation d'aliments à un enfant, la privation de nourriture à un enfant, et on a parfois considéré que ce texte pouvait être assimilé à des violences sur l'enfant. მაგალითად გვაქვს ასევე მაგალითად დანაშაული, რომელსაც ქვია ბავშვისთვის საჭმლის არ მიცემა, რომელიც ზოგჯერ ამბობენ, რომ ეს ძალადობის ტორფასია, ანუ ძალადობასთან არის გათანაბრებული. Autre exemple, les infractions d'homicide involontaire ou de blessure involontaire visent l'imprudence, la négligence l'imprudence et la négligence, c'est-à-dire en fait l'omission. ეხლა მაგალითად რაც შეეხება ჯანმრთელობის დაზიანებას, ესე იგი ეს კანონში წერია, ესე იგი გაუფრთხილებლობით ჯანმრთელობის დაზიანება, გაუფრთხილებლობით ან დაუდევრობით, ან თვითემედოვნებით. თვითემედოვნებას ესე პირდაპირ არ ამბობენ, გაუფრთხილებლობით ან დაუდევრობით. Et puis, la dernière manifestation, la dernière assimilation, c'est la jurisprudence. და ამის შემდეგ ბოლო მანიფესტაცია, ბოლო გამოვლინება ეს ასიმილაციის, ანუ მოქმედებისა და ქმედების გათანაბრების არის სასამართლო პრაქტიკა. Par exemple, un faux, quand on réalise un faux, c'est normalement une action, mais la jurisprudence admet que le fait de ne pas mentionner quelque chose peut être un faux. მაგალითად, სიყალბე, როგორც ასეთი არის, ყალბი დოკუმენტი არის მოქმედებით ჩადენილი დანაშაული, მაგრამ პრაქტიკა ამბობს, სასამართლო პრაქტიკა ამბობს, რომ თუ რამე სპეციალურად გამოტოვებ და ესე ვთქვათ, პასიურად არ იტყვი რამეს დოკუმენტში, ესეც ასევე ითვლება სიყალბით, ანუ დოკუმენტში რაიმე ინფორმაციის გამოტოვება. Et dernière illustration, la jurisprudence la plus récente admet que on peut être complice par une omission. Celui qui ne fait rien peut quand même être complice comme s'il avait fait une action. ესე იგი, ასევე სასამართლო პრაქტიკა უშვებს მოქმედობით თანამონაწილეობას. ესე იგი, თუ თანამონაწილე არაფერს არ აკეთებს, შეიძლება ის უმოქმედობით გახდეს თანამონაწილე ადამიანი. Pour conclure, en France,
globalement, on refuse quand même la commission par omission au nom du principe de l'interprétation stricte de la loi pénale. ახლა რო შევაჯამოთ, ხო, საფრანგეთში ფაქტიურად უარს ამბობს კანონმდებელი შერეული მოქმედობის აღიარებაზე, გამომდინარე კანონის ანალოგიის აკრძალვიდან, ბოდიში, კანონის ფართო გავრცობითი გამოყენების აკრძალვის პრინციპიდან. Merci pour votre attention et merci, Kaha, pour votre traduction. Bravo et merci. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და თარგმანისთვის, დიდი მადლობა. ეხლა მეგობრებო, სანამ ქართულ იმაზე გადავიდოდეთ, სანამ ქართულ სისტემაზე გადავიდოდეთ, მე გთავაზობთ, რომ მოკლე და სწრაფი შეკითხვები, პირველი რაც თქვენ გაქვთ, პირველადი შეკითხვები დაუსვათ მომხსენებელს. დაახლოებით 5 წუთი მაინც შეგვიძლია გამოვიყენოთ ფრანგულ სისტემაზე, თუმცა ჩვენ ამ საკითხებს დაუბრუნდებით, რასაკვირველია დაუბრუნდებით. უბრალოდ ეხლა პირველადი შეკითხვები, რაც გექნება ამ მოხსენებასთან დაკავშირებით, მე გთავაზობთ, რომ ესენი შეგიძლიათ ვკითხოთ. მე მექნება ერთი კითხვა. Une question, voilà. შეიძლება ხო? დიახ, ბატონო. მე ბრძანეთ, რომ დოკუმენტში, ან მაგ იგულისხმებოდა როგორც ვემეფი ოფიციალური დოკუმენტი, რაიმე ინფორმაციის შეგნებულად გამოტოვება თუ მოხდა იქნება დოკუმენტის გაყალბებას. როგორ აღვიქვათ ის ფაქტი, რომ ოფიციალური დოკუმენტის გამოცემი, როგორც წესი, ოფიციალური საჯარო პირი არის და რა უყოთ მაშინ სამსახურებო უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას თუ ამას შეგნებულად აკეთებს. თუმცა ფრანგული კანონმდებლობა კოლიზიაში მოვა ამ შემთხვევაში, ურთიერთი გადაფარვა იქნება და წინააღმდეგობაში მოვა საჯარო სამსახურის როგორც კანონთან, ისე სამოხელეო დანაშაულთან მიმართებაში. Voilà, la question est que comme vous avez mentionné, l'omission de produire certaines informations dans le document, Oui. Omission, ça peut constituer un faux. Ça veut dire Oui. l'omission de mentionner de certaines informations dans le document officiel. Oui. Et qu'est-ce qu'on peut faire avec le problème de l'abus de pouvoir? Donc, si quelqu'un a service public dans la service public commet un faux, en même temps, ça peut être abus des pouvoirs. Tout à fait. Comment allez-vous agir avec la concurrence des qualifications, voilà. Alors, c'est une question très compliquée, la question des concours de qualification. En principe, non, la règle, c'est une seule qualification s'il y a un seul fait. საერთოდ ეგ საკმაოდ რთული საკითხია, ესე იგი დანაშაულთა ერთობლიობის და უბრალოდ ნორმათა კოლიზიის და ნორმათა კონკურენციის საკითხი რასაკვირველია, მაგრამ პრინციპი არის ასეთი, როგორც პირველადი პრინციპი არის ასეთი, რომ ერთი ფაქტზე ხდება გამოყენება ერთი ნორმის, ანუ ერთ ფაქტზე ერთი მუხლი გამოიყენება. Donc, s'il y a un fait, une qualification, et on choisit la qualification la plus grave, la plus sévèrement punie. ანუ ერთი მუხლით აკვალიფიცირდება და ჩვენ უპირატესობას მივანიჭებთ უფრო მძიმე მუხლს მივანიჭებთ უპირატესობას. იმეს უპირატესობას თუ სპეციალურ ნორმას. Pardon, est-ce que vous allez choisir entre la norme générale et la norme spéciale ou la norme plus grave? Alors, normalement, la norme spéciale d'abord. Et à égalité, la norme plus grave. მაგრამ თუ ორი მსგავსი მუხლი უპირისპირდება ერთმანეთს და ორივე თანაბრად სპეციალურია, ესე ვთქვათ, ამ შემთხვევაში უკვე მძიმე მუხლს ვანიჭებთ უპირატესობას. Mais ça, je vous disais, ça c'est le principe. Mais il y a une exception. Principe, მაგრამ არის გამონაკლისი. დიახ, მორჩება ბატონო ირაკლი, ხტავე და დიახ. Il y a une exception si le fait porte atteinte à des valeurs sociales très différentes. Par exemple, la vie humaine et la propriété, ou encore des intérêts particuliers, c'est le faux, et puis l'intérêt général de l'administration. Dans ce cas-là, on retiendra les deux qualifications.
მაგრამ ახლა ერთი გამონაკლისიც უნდა ვიცოდეთ ჩვენ რომ თუ ეს კონკრეტული ქმედება ორ სამართლებრივ სიკეთეს აზიანებს, მაშინ ორი კვალიფიკაციით წავა, შეიძლება და ორი მუხლით შეიძლება დაკვალიფიცირდეს. ერთი ქმედება თუ ორ სიკეთეს აზიანებს. მაგალითად სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, უკვე სიცოცხლეს და ბოდიში ქონებას, საკუთრებას, მაგალითად სიცოცხლეს და საკუთრებას. Pour répondre à la question, on pourra retenir le faux plus la corruption, par exemple. On retiendrait le თქვენ კაზუსში ორივე მუხლით შეიძლება. ორივე მუხლით შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს სიხალბეცო და შეიძლება იყოს ბოროტად გამოყენებაც. აი, ეხლა კიდე ერთი რაღაც ვერ გავიგე მე. ესე იგი, თუ ორ სამართლებრივ სიკეთეს ადგება ზიანი სუბიექტის ქმედება, ესე იგი, გამომდინარე, ორივე მუხლით აკვალიფიცირებენ, მაგრამ მაგალითად ყაჩაღობის დროს პირდაპირ ზიანი არ შეიძლება მიადგეს კერძო საკუთრებას, დამატებითი ზიანი იყოს ზალადობის შემთხვევაში, ჯანმრთელობა, დაუშვათ, ხო, ასეა. ეხლა აკვალიფიცირებენ ორი მუხლით ერთი ქმედებით განხორციელებულ დანაშაულს, ოდესაც ორ სამართლებრივ სიკეთეს მიადგა ზიანი. ეს რას ნიშნავს? Vous avez dit que s'il y a deux valeurs sociales protégées, par exemple deux valeurs sociales protégées, dans ces cas-là, il y aura double qualification. Double qualification. Mais qu'est-ce qui se passe en cas de comment ça s'appelle? Robbery. Comment ça se traduit? Vol, oui, vol armé, par exemple. En cas de vol armé, il y a deux valeurs protégées. Dans ces cas-là, il y a la santé humaine et aussi la propriété. Et dans ces cas-là, est-ce que vous avez double qualification? როგორ ამ შემთხვევაში რა იქნება? სიტყვაზე სხეულის განზრახ-ძიმეზაზიანება სალკე წაუყენებენ და ყაჩაღობის მუხლს. Si par exemple, en cas de vol armé, il y a aussi la blessure, les blessures intentionnelles. Et est-ce qu'il y aura double qualification, les blessures intentionnelles et aussi le vol armé? Oui, alors en fait, il y aura une qualification, il y aura une troisième qualification. En fait, il y a la qualification de vol, il y a la qualification de blessure ou d'arme, et puis le code pénal prévoit une qualification qui fusionne les deux, c'est-à-dire vol à main armée avec blessure. Et donc, avec des circonstances aggravantes, on arrive en fait à faire fusionner les qualifications. Donc, mais il sera seulement un article de code pénal. Ce sera un article, une seule condamnation, mais par contre une condamnation très lourde. Plus lourde. ანუ საქმე მაგაში ერთ მუხში არის ყველაფერი ბატონო ირაკლი. ანუ ესე იგი ერთ მუხში არის მოქცეული ყველაფერი თქვენ რაც ჩამოთვალეთ. ყაჩაღობაც და ჯანმრთელობის ძიმე დაზიანებაც არის დამამძიმებელი გარემოებაში გვაქვს მოქცეული. ეგა და ერთი მუხლით იქნება კვალიფიკაცია. ყაჩაღობა, რომელსაც მოყვა ჯანმრთელობის დაზიანება. ანუ ცალ-ცალკე სამართლებრივი სიკეთის დაზიანების მიხედვით არც მან დანიშნება როგორც დავით. ხო, არა, აქ ორი მუხლი არ გვექნება. თქვენ კაზუსში იქნება ერთი მუხლი ყაჩაღობა, რასაც მოყვა ჯანმრთელობის ძიმე დაზიანება. კიდე ერთი კითხვა მაქვს, მან თქვა, რომ ასეთ შემთხვევაში, როდესაც არის ნორმათა კონკურენცია, უფრო სიმძიმისკენ იხრებიან. თუ არ არის დაუშვათ სპეციალური ნორმა, ხო? ჩვენს კანონმდებლობაში ჟავრდებულის მიმართ გამოიყენება ის ნორმა, რომელიც უფრო ამსუბუქებს მის მდგომარეობას, დაუშვათ იგივე კანონის მოქმედება დროშის სივრცეში და ამ შემდეგ, ხო? მან როგორ არის მაშინ ეს პრინციპი? და ინკვიზიციური ხო არ არის ფრანგული მიდგომა ჩვენგან განსხვავებით? ანუ, როდესაც მე ასე გავიგე დასმული კითხვა, როცა კანონი არის კოლიზიაში ერთმანეთთან, ანუ ორი კანონი გვაქვს, ორი მუხლი და არც ერთი არ არის ზოგადი და სპეციალური. ამ შემთხვევაში ჩვენთან მოქმედებს პრინციპი, რომელი ნორმაც უფრო ახალია და არა ის მაინდა-მაინც რომელიც უფრო მძიმეა, რომელიც უფრო თუნდაც მსუბუქია. უფრო ახალ ნორმას მინიჭება უპირატესობა. ჩვენი კანონმდებლობით ვაზუსტებ ამას. საჯელის ნაწილში სასამართლო იყენებს იმას, რომელიც უფრო ამსუბუქებს ჟავრდებულის მდგომარეობას. ეს არც ასეთ რეგულაცია არა, თუ ამ ნორმას გამოვიყენებთ, რომელიც უფრო ახალია, რა უფლება გვაქვს იქით სხვა ნორმის სასჯელი ავიღოთ. ხომ, ასეთი არსად არ წერია ეს. აი მაგალითად, დანაშაული არის ჩადენილი 2010 წელს სიტყვაზე მოქმედებდა მუხლი, რომელიც ეს სხვა არის, თქვენ ამბობთ კანონის მოქმედება დროში, მაგრამ აი დღეს მოქმედი გვაქვს კოდექსში ორი მუხლი, კი, ორივეს ქმედება ზუსტად შეესაბამება, არც ერთი არ არის, არც ზოგადი და არც სპეციალური, მაშინ რომელიც უფრო ახალია ის უნდა გამოვიყენოთ. და არა ის რომელიც უფრო მსუბუქია, ან თქვათ რომელიც უფრო მძიმეა. კი, გეთახმებით. ასე თქვენ ამბობთ ეს სხვა არის, რომ ადრე მოქმედებდა კანონი. ხო, არა, ორი ვარიანტი ვთქვი, დროში სივრცეში მოქმედებდა და კანონი კოლიზიურია. კი ბატონო.
ხო, აი შესწომაში რო არ შევიყვანოთ ჩვენი სტუმარი, რომ ეს უთხრათ, რომ აქ საუბარია, როცა ორივე მუსლიმი მოქმედებს დღეს. და რომელიც უფრო ახალია, ჩვენ იმას ვანიჭებთ უპირატესობას და არა სიმძიმის და სიმსუბუქის მიხედვით. ნონა უთარბნი მაშინ ამას, ხო, თქვენ რას თქვით ახლა? ესე იგი, Madame Nona Todoua, elle dit que en cas de collision entre deux normes spéciales, par exemple en Géorgie, s'il y a deux normes qui sont tous les deux sont spéciales, et il n'y a pas de collision entre spécial et général. Dans ces cas-là, en Géorgie, on va utiliser la norme qui est plus récente, Voilà, ce sera le principe en Géorgie. Votre microphone. Ouais, ouais. C'est intéressant. En fait, on a les mêmes questions. On n'y répond pas toujours pareil, mais c'est très intéressant. C'est pas idiot parce que effectivement, la norme récente, a priori, est censée être la meilleure. ძალიან საინტერესო მიდგომა, ანუ თქვენ შემთხვევაში თქვენ ფიქრობთ, რომ სწორედ ახალი ნორმა არის სწორედ ახალი ნორმა არის უკეთესი ამ გამოყენების კუთხით და ანიჭებთ უპირატესობას. გასაგები. კი ბატონო. და მეორე შეიძლება მეთქვა. დიახ, ბატონო ირაკლი, მოდი დავამთავროთ თქვენთან მაშინ შეკითხვა და იგივე კითხვის მეორე ნაწილი. დაუშვა დანაშაული ჩადენილია 2000 წელს. მოქმედებდა კანონი, რომელიც გაცილებით მსუბუქი, ბავშვად მსუბუქ სასჯელს ითვალისწინებდა. სამართლდება დღეს. დღეს კანონი ამძიმებს, ხო? ანუ გამოიყენება ის მუხლი, რომელიც დანაშაულის ჩადენის დროს მოქმედებდა, ხო ასეა? და ეხლა ფრანგულ კანონმდებლობაში როგორ არის? რახან დღეს სამართლდება და დღეს უფრო მძიმეა, დღევანდელ კანონს გამოიყენებენ თუ როგორ? Voilà la question sur l'application rétroactive de la loi. Par exemple, si en 2002, par exemple, j'ai commis un crime ou un délit et donc qui était puni de manière moins sévère. Et maintenant, après l'évolution de la loi, donc après l'évolution de la loi, maintenant c'est plus sévère, c'est puni plus sévèrement. Vous allez appliquer la loi ancienne ou la loi contemporaine? La loi ancienne. Il y a un principe, la non-rétroactivité, mais je pense que dans la Convention européenne des droits de l'homme, il y a la même règle. C'est la non-rétroactivité de la loi nouvelle plus sévère. მე ვფიქრობ აქ ევროკონვენციაც ჩვენ იგივე ვალდებულებას გვაფისრებს რომ ესე იგი კაცრი კანონმდებლობას უკუქცევით ძალა არ მიცეთ. კაცრ კანონს უკუქცევით ძალა არ მიცეთ. შეკითხვა შეიძლება. მარტივია. დიახ. შეიძლება რომ. დიახ, ბოისა, პატა ბოდიში თუ ნონას ქონდა შეკითხვა და მე რე თქვენ. თუ უფრო ადრე თქვა, მაშინ მას მიცეთ ჯერ უპირატესობა, მე არ ვიცი რომელმა თქვა ჯერ კითხვა. ნონა ჯერ შენი ყავ, იმიტომ რომ აი დავუთმო ხალბატონოდას მე სიამოვნებით დავუთმო. კარგი, მოდი რიგითობა დავიცვათ მაინც. რიგითობა დავიცვათ, კი. რიგითობა დავიცვათ. არა, ნონა შენი ყავი ნამდვილად, იმიტომ რომ ირაკის მერე თქვენი ყავი. ნონა იყო პირველი. კი ბატონო. თაკო გამარჯობა. კონფერენციის თემას გადაუხვევთ. კი, მე მინდა დაუბრუნდე ისე მოქმედების მიზეზობრიობას. ესე მგონია და მე ხო. დიახ. ანუ ჩვენმა მოხსენებელმა, ჩვენმა სტუმარმა ბრძანა რომ ბავშვზე საკვების მიუცემლობა გაუთანაბრდა ძალადობას. მე მაქვს ასეთ შეკითხვა, ეს კანონმდებლობით გაუთანაბრდა თუ პრაქტიკა წავიდა ასე და ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ დედა, რომელიც საკვებს შეუწყვეტ შვილს და ბავშვი შიმშილით გარდაიცვლება, დედას დაჟიან მკვლელობისთვის. Vous avez mentionné que omission de donner nourriture à l'enfant, ça a été presque assimilé à la violence. Et la question est, si par exemple si la mère ne donne pas la nourriture à son enfant qui meurt, est-ce que ce sera assimilé au meurtre? Non. On retombe dans le même arrêt que l'arrêt Monnier en 1901. Non. Il y a eu une ou deux décisions qui ont eu cette assimilation à propos de ne pas donner de la nourriture, mais l'enfant n'est pas mort. Mais sinon, le principe, c'est l'interprétation stricte. Et le texte sur le meurtre prévoit que c'est le fait de tuer, c'est-à-dire d'enlever la vie. Et quand on est passif, on n'enlève pas la vie, on laisse mourir, ce qui n'est pas la même chose.
როგორც მაშინ გითხარით, ესე იგი, ის ძველი გადაწყვეტილება 1901 წლის გადაწყვეტილება მე რომ ვისაუბრე, ის ჩვენ არ გვაძლევს საშუალებას რომ მკვლელობას გაუთანაბროთ ბავშვისთვის საჭმელის მიუცემლობა და მისი სიკვდილი გაუთანაბროთ მკვლელობას. ჩვენ ასე გვესმის ეგ საკითხი, რომ მკვლელობა ნიშნავს ადამიანის აქტიური მოქმედებით მოკვლას, ხო და მისთვის მისი სიკვდილისთვის ხელის არ შეშლა, ჩვენ არ გვესმის როგორც მკვლელობა. Რას ნიშნავდა, როცა ბრძანა რომ ეს გაუთანაბრდა უკვე ძალადობას, რა იგივე. Alors pourquoi vous avez dit que ça a été assimilé à la violence? Pourquoi? Alors comment est-ce que ça a été assimilé à la violence? Parce qu'il y a eu un arrêt qu'il a assimilé à la violence. Aujourd'hui, c'est un vieil arrêt. Aujourd'hui, la question se poserait moins parce qu'on a un texte spécial sur le délaissement d'enfants. Aujourd'hui, il y a une incrimination particulière. ანუ ადრე იყო ერთი გადაწყვეტილება, რომელმაც ძალადობას გაუთანაბრა ეს, მაგრამ ესაა ძალიან ძველი გადაწყვეტილება და ახლა უკვე სპეციალური კანონი გვაქვს, რომელშიც წერია ბავშვის მიტოვება. ბავშვის მიტოვება წერია სპეციალური კანონია. Alors cette loi, ça inclut la conséquence ou non? La conséquence ou les résultats inclus comme circonstance aggravante ou non? Donc est-ce que ça dépend si l'enfant meurt ou non? Non. Non, je ne crois pas, je ne me souviens plus, mais je ne crois pas. მე მგონია რომ აქ ბავშვი კიდეც რო დაიღუპოს, ამას არ ექნება გავლენა კვალიფიკაციაზე. ანუ უბრალოდ ეს არის კანონი, რომელიც ახლა მე როგორც მახსოვს, აქ ბავშვის გარდაცვალებას კვალიფიკაციაზე გავლენას ვერ მოხდენს ამ კანონის მიხედვით. ანუ მხოლოდ ბავშვის საკვების გარეშე, მოვლის გარეშე მიტოვებისთვის აკებს პასუხს, ხო? Donc la personne sera responsable pour délaissement de l'enfant, qui est un délit spécial. C'est ça, c'est exactement. საინტერესოა კახა, საინტერესოა, აი გასაგებია ნონა მორჩით ხო თქვენ? დიახ, მორჩი კი ბატონო. კარგი, მოდი ბატა მაშინ. აი კახა, ზუსტად ამას უკავშირდებოდა ჩემი საკითხიც, რომ ბატონი ბრძანებს გასაგებია მოქმედობის სპეციალური შემადგენლობები არსებობს მის კანონში, როგორც ჩვენთან არის დაუხმარებლობა და გასასწრებში მიტოვება. გააჩნია ხო აი სამართლებრივი გარანტიის ფუნქციის მიხედვით. სხვა შემთხვევა არის იქ კიდევ ახსენდა რაღაცა სპეციალური ნორმა ჩვილის გასასწრებში მიტოვებისა, როგორც ჩანს. მაგრამ მე მაინტერესებს თუ შედეგი დადგა, იქ ხარბატონიდაც ამას კითხულობ და სწორედ მე ესე ვფიქრობ, რომ თუ შედეგი დადგა და პირი გარდაიცვალა, სპეციალურ ნორმას გასცემა და ის ჩაითვლება უმოქმედობით ჩადენილი გაზრახკვლელობისთვის დაისჯება, თუ აქ გაჩერდება და მაინც იმ სპეციალური ნორმის ფარგლებში დარჩება, მხოლოდ და შედეგის მიხედვით ამ უმოქმედობას მნიშვნელობა არ ექნება, იმიტომ რომ შედეგი მაინც დადგებოდა მიუხედავად იმისა, ამას რომ სიტყვაზე დაეხმარებოდა თუ დაეხმარებოდა არ დადგებოდა თავისთავად ცხადია, მაგრამ მას ნუ აი ხომ მიხსოვს გასაგებია, კი. და თუ არსებობს დაუშვათ იგივე უმოქმედობით ჩადენილი გაზრახკვლელობის მცდელობა აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ თუ რაღაცა შეიძლება აბსურდადაც კი მივიდეთ ასეთ შემთხვევაში. აი ესეთი სპეციალური შემადგენლობის მიღება თუ დადგება შედეგი. პატა, მაგ შეკითხვაზე უპასუხა უბრალოდ გავიმეორებ, მაგრამ მაინც დავაზუსტებ თუ გინდა მე, ანუ რეალურად არ აღიარებენ შერეულ უმოქმედობას, შესაბამისად უმოქმედობით ადამიანის მოკლა ჩვენთვის არ არისო წარმოდგენა, ანუ ჩვენთვის არ არის შესაძლებელი ფრანგული კანონმდებლობით უმოქმედობით ადამიანის მოკლა. და ეს იქნება სპეციალურით მუხლი, რომელიც არის დახმარების აღმოუჩენლობა ან ბავშვის არასრულყოფის მიტოვება და შედეგი არ მოახდენს გავლენას კვალიფიკაციაზე. Je vais juste préciser encore une fois que si la mère laisse son enfant mourir, ce ne sera pas meurtre en droit français. Ce ne sera pas un meurtre, mais en fait, en même temps que je vous parlais, je cherchais l'article. ეს არ იქნება მოკლედ კვლელობა არანაირად არ იქნება, უბრალოდ მე ახლა მოვძებნე ის მუხლი, რომელიც დასკელა. ახლა დავსვამ შეკითხვა შეიძლება. მოიცი ახლა თაკო მორჩება და. En fait, en fonction du dommage, la peine sera plus ou moins lourde. და რა იქნება ისი მაგ შემთხვევაში? თუ ბავშვი მოკვდა, სანქციაზე იმოქმედებს ეგა, ანუ სანქცია იქნება უფრო სასჯელის შეფარდების დროს იქნება გათვალისწინებული. Et si l'enfant ჩვენ შემთხვევაში რახან ჩვილის ბოდიში დაამთავრებს. ბოდიში დაამთავრებს და გასასწრებში მიტოვება დაგვრჩებოდა? ხო, აი ესეთი რაღაც. ბოდიში ერთსამი დაამთავრებს. S'il vous plaît, continuez. Si l'enfant meurt,
ce sera la même peine que le meurtre. Ce n'est pas le meurtre, c'est une autre infraction, mais c'est la même peine, c'est-à-dire 30 ans de prison. Aha. Alors, sanctions, tout va au chute. Il faut pas voir ce trois jours. იგივე საჯდოს გამოვიყენებთო, რაც კვლელობის შემთხვევაში 30 წლით მივიჯითო თავისუფლების ამბავს. რანაირად თქონდა? ის მუხლით თვალისწინებს ამ სანქციას? Alors, ça veut dire que l'article que vous avez mentionné, ça envisage une telle sanction. Oui, tout à fait. Il y a aussi des peines moins lourdes, ça dépend du dommage. ანუ უფრო ნაკლები სასჯელი შეგვიძლია, მაგრამ გააჩნია რა, ესე იგი გააჩნია რა ზიანი დადგება. ზიანს გააჩნია. ჩვენ შემთხვევაში რომ ჩვენ წარმოვიდგინოთ, მხოლოდ გასასწრებში მიტოვებისთვის უნდა დავსაჯოთ დედა, ხო? აი დიახ. კი, გასასწრებში მიტოვებისთვის ოღონდ სანქცია დამძიმდება იმის მიხედვით რა შედეგი დადგება. სანქცია დამძიმდება. გასასწრებში მიტოვებას თუ სწორად უცლავდია რაღაცა, ხო, გასაგებია, კი ბატონო. კი ბატონო, გასაგებია. პატარა განმარტებას გავაკეთებ. სრულად გასაგებია, ფრანგული კანონმდებლობა ყარად დგას იმ პოზიციაზე, რომ უმოქმედობა ვერ იქნება მიზეზობრიობის წარმმართველი ძალა, იმიტომ რომ ვერც აფუძნებს საფრთხეს და საფრთხის ხარისხსაც ვერ აამაღლებს. ამიტომ პრინციპულად უთხრეს უმოქმედობის მიზეზობრიობას მათ არა. და აქ გასაკვირი პრინციპში არაფერია. ჩვენთან უმოქმედობის მიზეზობრიობა ეს არის სამართლებრივი ფიქცია. აი ეს მინდოდა მე. Voilà, je vais juste commenter que, comme j'ai bien compris, vous ne reconnaissez pas le lien de causalité entre l'omission et le résultat parce que vous pensez que l'omission ne peut pas causer un résultat. Mais chez nous, l'omission par commission, c'est une fiction normative. C'est une fiction normative. Et comme elle a résumé comme ça maintenant. დიახ, მასია, ნამდვილად მასია, რეალურად ჩვენ უმოქმედობას არ ვანიჭებთ მიზეზობრიობის ძალას ესე. დიახ, შეკითხვები თუ არის კიდევ თუ არა და თაკოს ხომ არ უნდა და გეგელიას და მე უკვე გავაგზავნე. საჯელზე მინდოდა შეკითხვა და დაისვა, მადლობა. Merci, დიახ, ირაკლი. ბოლო კითხვას დავსვა ვერც ესეთ. ამბობენ რომ მიზეზობრიობა არ არის კავშირში. აი მაგალითად წინდახედულობის ნორმების დარღვევა, როდესაც ავტოსატრანსპორტო საშუალებას მართავს მძღოლი. და მოსახლეში არის სიჩქარის შენელების ნიშანი. არ მოქმედებს, ანუ უმოქმედობით, განზრახ უმოქმედობით არ ემორჩილება ნიშანს, არ ანელებს სვლას, ანუ ქმედებას ადგილი არ აქვს. რაც მოსახლეში იწვევს ავტომანქანის შეჯახებას ქვეითთან და დგება შედეგი. ასეთ შემთხვევაში ფიქრობს, რომ უმოქმედობასაც არ აქვს მიზეზობრიული კავშირი დამდგარ შედეგთან? მოქმედება არის. Modu kitxav maïns, kitxav. Voilà une question. Si en cas s'il y a par exemple une restriction de la vitesse, de la voiture, et si vous avez violé la restriction de la vitesse, ça veut dire que et dans ces cas-là, est-ce que ça constitue une action et il vient résulter un dommage? Ça résulte dans quelque chose comme blessure ou quelque chose comme ça. Est-ce que ça constitue action ou omission? La non-observation de la vitesse, ça constitue action ou omission? La non-observation de la vitesse, c'est une infraction. En fait, et c'est une action. C'est-à-dire que la vitesse est marquée 100 et on est à 150. Donc, c'est bien une action. On ne reste pas passif. On agit. ამ შემთხვევაში მოქმედება იყო? მოქმედება, ბატონო ირაკლი, მოქმედება, ჩვენთანაც მოქმედება. ბატონის დანაშაულო ქმედების კვალიფიკაციის ნაწილში აი ეს ზუსტად და ძალიან დიდად სიზინაოდე შეიძლება 2 სიტყვით განმარტო ეს შემთხვევა, აი რაც თქვენ. დიახ, ხალბატონო, უნდა მე გადავიდე შემდეგ. ერთი კუთხით თუ შევხედავთ, ეს უმოქმედობა წესების დარღვევის ვიწრო კუთხით თუ განვიხილავთ, წესი დაარღვია უმოქმედობით, მაგრამ ის რომ მასლა გააგრძელა და ავარია მოახდინა, ეს არის მოქმედება. ჩქარა სიარულით მოვიდა ავარია და ავარიის შედეგად დაფუძნდა საფრთხე.
ანუ ჩქარი მოძრაობა უმოქმედობა კი არ არის ეს მოქმედება წესის დარღვევის მიმართ გვაქვს უმოქმედობა თორემ რეალურად ეს არის მოქმედება სწრაფად მოძრაობს ცხოველი Voilà, Madame Donatodoua, elle voulait dire qu'elle est aussi d'accord avec vous. Elle est d'accord avec vous que la circulation vite, donc aller vite, ce n'est pas omission, c'est action, parce que je vais vite. Donc, on peut dire que omission en ce qui concerne la non-observation de règles. Mais la non-observation de règles, ce n'est pas toujours omission. C'est pas toujours omission. და მიზეზობრიობის თეორიიდან გამომდინარე არ დამორჩილება, არ შენელება სვლის უმოქმედობით, მიზეზობრიობის მიხედვით გეუბნებით, უმოქმედობა თითვლება. და დაუშვა სისხლის სამართლებრივად მართალიდან ალბათონანამ. ნებისმიერ შემთხვევაში ასე დაკვალიფიცირდება, მაგრამ აი მიზეზობრიობის თეორიიდან, სადაც ყველა შედეგი რაიმე ახალი მიზეზი საფუძველია და ყველა მიზეზი კიდე რაიმე მომდევნო შედეგის მიხედვით, მაშინ ჯაჭვი ერთიანია. ბატონო ირაკლი, მოდი ამ თემაზე დროებით ხა შევაჩერდით და ძალიან შორს დაგვიყვანს ამაზე მოგეხსენებათ არსებობს კიდევ თეორიები მოქმედებისა და უმოქმედობის გარჩევის და ეს კიდე ცალკე ესე ვთქვათ შეიძლება 2 საათიანი დისკუსიის ამბავი გახდეს. მოდი გავაგზავნოთ ხა ჩვენ თავაზობთ. Maintenant je vais continuer avec ma présentation. მე ახლა ძალიან სწრაფად და მარტივად შევეცდები რომ ქართული კანონმდებლობა წარმოვადგინო და ვისაუბრებ მხოლოდ ფრანგულად, მაგრამ ეკრანზე გამოგიტანთ ქართულ სლაიდებს. სლაიდებს არა, უფრო ეს Word-ის ფაილია. Word-ის ფაილი ვერ მოვასწარი ამის სლაიდებზე გადატანა, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ რომ ეკრანზე ნახოთ, ესე იგი ის რასაც მე ფრანგულად ვისაუბრებ და ძალიან სწრაფად იქნება, რის შემდეგაც უკვე შეგვიძლია დისკუსიაზე გადავიდეთ. Voilà. Voilà, Monsieur Bonfils, je vais parler en français et les Géorgiens, ils peuvent lire. Ok, parfait. Et je vais expliquer justement pour vous. Et je vais essayer de faire rapidement. Donc, il y a 2 cas concrets. მოდი ახლა ორი კონკრეტული მაგალითით დავიწყოთ, რომელიც ეკრანზე არის გამოტანილი. Le premier cas, c'est l'enfant qui meurt dans la piscine. L'enfant qui meurt dans la piscine, et il y a 2 personnes qui sont présentes. La mère et le voisin. Pardon, c'est pas la mère, c'est le babysitter et le voisin. Ils ne font rien et ils ont envie de voir l'enfant mourir. Donc, ils désirent la mort de l'enfant. Voilà. Et l'enfant meurt. Et maintenant, on doit examiner la qualification de babysitter et de voisin. ეხლა რა შეიძლება, ანუ პირველი მაგალითი თქვი, ეხლა რა შეიძლება მეორე მაგალითს. ანუ ჯერ მოდი პირველი მაგალითი როგორ გადაწყდება კვალიფიკაცია ჩვენი სისხლის სამართლით. Dans cet exemple, dans ce cas, le voisin sera puni pour non-assistance de la personne en danger. La peine maximum, c'est le 2 ans de privation de liberté. Et le babysitter sera puni pour meurtre intentionnel commis. Tu les as vus pour le garder? Oui, commis pour le mineur, à l'encontre des mineurs. Demander, machin. Voilà. Et donc, ce sera puni de 13 à 17 heures. Tu as le double des clés ou pas? Parce qu'à la limite, ce qu'on peut faire, c'est qu'il la laisse dehors, on la récupère ce soir, et puis demain... ანუ ეხლა პირველი მაგალითი ეს არის, რასაც ეკრანზე ხედავთ, ესე იგი ეს არის დახმარების ამოუჩენლობა, რომელიც თუ მეზობელი და ძიძა ესწრება ბავშვს, რომელიც ბასეინში რჩება, ანუ მეზობელი დაისჯება 129 მუხლით, ხოლო ძიძა დაისჯება 119 მუხლით არასრულოვანის გაზრდამკვლელობა. შემდეგ მეორე, le deuxième exemple, c'est le cas de la bougie. Dans la maison, il y a une personne qui a allumé la bougie et il a demandé à la deuxième personne d'éteindre la bougie et la deuxième personne n'a pas éteint la bougie
Et c'est la troisième personne qui est entrée. Après ça, c'est la troisième personne qui est entrée dans la chambre. Et aussi, la troisième personne a laissé brûler la maison. Donc, dans ces cas-là, nous avons trois personnes. La première personne qui a allumé la bougie, mais la première personne a demandé à son ami d'éteindre la bougie et il est sorti. Mais son ami n'a pas éteint la bougie. Et la troisième personne est assisté, a juste été présent et lui aussi n'a pas éteint la bougie. Et donc, la question de la responsabilité de ces trois personnes. Donc, la première personne, il ne sera pas condamné parce qu'il est juste sorti et il a demandé à son ami d'éteindre la bougie. La deuxième personne sera condamnée pour le dommage, pour les dégâts matériels, la deuxième personne, et la troisième personne ne sera pas condamnée pour rien. Parce qu'il n'avait pas l'obligation d'éteindre la bougie. Monsieur Bonfils, vous avez compris l'exemple? Vous avez compris l'exemple? Voilà, oui, très bien. Oui. Je vais continuer maintenant. Alors, je vais continuer. Car il y a un sali meore magaliti et santelis kazusi. Santelis kazusi, là, ça, c'est grand Z qu'on est dans Et là, რაც შეეხება მე ძალიან მოკლედ ვისაუბრებ ასევე წმინდა უმოქმედობაზე და შერეულ უმოქმედობაზე. Dans la théorie du droit pénal, nous avons deux types d'omissions, l'omission pure et l'omission mixte. Dans le cas d'omission pure, ce sont des délits qui peuvent être commis seulement par omission. Et dans le cas d'omission mixte, ce sont les délits qui peuvent être commis par action ou par omission, par action ou par omission. Et ce sont justement les commissions par omission. Donc, il y a deux types de délits. La justification de commission par omission dans le droit pénal. უმოქმედობის მიზეზობრიობის დასაბუთებას ქართულ სისხლის სამართალში. მოგეხსენებათ, რომ თინათინ წერეთელს აქვს ძალიან ფუნდამენტური და სერიოზული ნაშრომი უმოქმედობის მიზეზობრიობაზე, რაც მის შემდგომ დაედო საფუძვლად ქართულ სისხლის სამართალში მერვე მუხლის მესამე ნაწილს. Dans le droit soviétique, il y avait le débat sur la commission par omission, mais la commission par omission était reconnue dans le droit soviétique. Quand même, la doctrine majoritaire disait que, en cas d'omission par omission, il n'y a pas de causalité mécanique. Il n'y a pas de causalité mécanique, mais seulement il y a la causalité sociale. Madame professeure Tina Tsereteli, elle disait que la personne peut utiliser les forces de la nature sans aucune intervention. Et ces forces de la nature qui sont dans sa maîtrise. Et par libération de ces forces, la personne ou le délinquant peut causer le résultat par libération de ces forces. Et ça dépend de la position de la personne dans la vie sociale. Si vous avez la position spéciale dans la société, vous pouvez causer le résultat par omission. Donc, il faut établir si la personne a été inclue si la personne a été inclue dans la chaîne de relations sociales, si la personne avait la fonction spéciale. Et ça peut se passer par l'action antérieure. Donc, par l'action antérieure, vous pouvez être inclus dans des relations sociales et vous pouvez avoir une fonction spécifique dans la société. შემდეგ რაც შეეხება აი ეს სწორედ ამ ბოლო მომენტს. აი ეს არის სწორედ დასაბუთებული ვარაუდი, რასაც თინათინ წერეთელი ამახვილებს ყურადღებას. და რის რომ საზოგადოებას აქვს ვარაუდი, რომ სპეციალური სუბიექტი შეასრულებს თავის ვალდებულებას და
ის თავიდან აიცილებს მავნე შედეგებს. აი აქ არის სწორედ საკვანძო ელემენტი, რომელიც ასევე არის სხვადასხვა ანგლო-ამერიკულ ლიტერატურაშიც. ანგლო-ამერიკულ ლიტერატურაშიც მოლოდინების თეორია არის დღეისათვის გაბატონებული თეორია. მოლოდინების თეორია ამბობს, რომ თუ ადამიანი ჩართული იყო საზოგადოებრივ ურთიერთობებში და მას ჰქონდა და საზოგადოებას მის მიმართ ჰქონდა მოლოდინები, სპეციალური მოლოდინები, მაგალითად ეს შეიძლება იყოს მეხანძრე, ექიმი, შეიძლება იყოს პოლიციელი, შეიძლება იყოს ძიძა, მაშველი და ასე შემდეგ და თუ ადამიანმა ეს სოციალური მოლოდინები არ შეასრულა, ამ შემთხვევაში რა შედეგის დადგება, მას შეერაცხება ეს შედეგი. Აი ეს სოციალური მოლოდინების თეორია ასევე ხდება ჩვენ ანგლო-ამერიკულ ლიტერატურაში. Donc, dans la théorie géorgienne maintenant, et aussi dans la doctrine anglo-américaine, il y a la théorie des attentes sociales. Donc, si la société attend de vous que vous allez accomplir une fonction spéciale, par exemple, vous êtes le médecin, vous êtes un policier, vous êtes un pompier, et la société attend que vous allez accomplir votre fonction. Dans ces cas-là, si vous ne faites rien, évidemment, vous serez responsable des conséquences. Et c'est ce qu'on appelle la théorie des attentes. ანუ მოლოდინების თეორია, რომელიც ამბობს ზუსტად, რომ თუ ადამიანმა არ შეასრულა ის, რასაც საზოგადოება აკისრებს, ამ შემთხვევაში ის პასუხს აგებს დამდგარ შედეგებზე, როცა უკვე ჩამოვთვალე იგივე პოლიციელი, ექიმი, მაშველი და ასე შემდეგ. ეს თეორია, რაც არის გაბატონებული ასევე ანგლო-ამერიკულ ლიტერატურაში. და ეხლა უკვე ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ მერვე მუხლის მესამე ნაწილზე, რომელიც ამბობს, რომ უმოქმედობა სჭირდება სამი წინაპირობა, ერთი არის სპეციალური მოვალეობა, მეორე არის მოქმედების შესაძლებლობა და მესამე არის შედეგის თავიდან აცილების შესაძლებლობა. ეს მუხლი, რომელიც კანონმდებელმა შემოიღო სწორედ იმისათვის, რომ უმოქმედობის მიზეზობრიობას და შერეულ უმოქმედობას ჰქონდეს საკანონმდებლო ბაზა. რაც სხვათა შორის ყველა ქვეყანაში არ არის ასე და ზოგიერთ ქვეყანაში დღემდე არ არსებობს მერვე მუხლის მესამე ნაწილი და მიუხედავად ამისა, მაინც აღიარებენ შერეულ უმოქმედობას. მაგრამ ეს იწვევს მერე სხვადასხვაობას, დოქტრინაში ასთა სხვადასხვაობას. რომ ეს რამდენად კონსტიტუციურია, რამდენ ხომ არ ეწინააღმდეგება კანონიერების პრინციპს და ასე შემდეგ. მაგრამ საქართველოში ეს პრობლემა არ აგვაქვს, ვინაიდან საქართველოში გვაქვს შერეული უმოქმედობის საკანონმდებლო ბაზა. Dans la législation géorgienne, nous avons un article spécial, un article dans le droit pénal général qui régule la commission par omission. Donc, il y a 3 conditions qui sont nécessaires pour la commission par omission. 3 conditions sont nécessaires. La première condition, c'est l'obligation spéciale. La deuxième condition, la possibilité d'éviter le résultat. Et la troisième condition, c'est... la deuxième condition, c'est la possibilité d'agir. Et la troisième condition, c'est la possibilité d'éviter le résultat. Par exemple, si vous êtes le babysitter qui est à côté de la piscine et vous ne faites rien quand l'enfant se noie et vous ne faites rien, donc ces 3 conditions doivent être accomplies. La première condition, l'obligation spéciale. Bien sûr, vous avez l'obligation spéciale de garder l'enfant. La deuxième condition, c'est la possibilité d'éviter le résultat, c'est la possibilité d'agir, Et la troisième condition, c'est la possibilité d'éviter le résultat. Si ces 3 conditions sont réunies, dans ces cas-là, vous serez responsable pour les conséquences. Ça veut dire pour le meurtre ou homicide involontaire. Dans ces 3 conditions. Donc, d'où vient l'obligation spéciale? L'obligation spéciale peut venir de la loi, de relations entre les proches, des contrats, de l'action antérieure et aussi des groupes sociaux, par exemple des alpinistes. Par exemple, des alpinistes qui ont l'obligation d'aider l'un à l'autre. Voilà. Dans la littérature allemande, il y a la classification
des personnes avec obligation spéciale. Et on dit que ce sont des garants. Ce sont des garants. Donc, il y a une classification des garants en deux groupes. Donc, le premier groupe, c'est le garant superviseur, le garant protecteur, et le deuxième groupe, c'est le garant superviseur. Donc, le garant protecteur, c'est par exemple le babysitter, et le garant superviseur, c'est par exemple celui qui possède un chien dangereux. C'est lui qui possède un chien dangereux. Par exemple, donc si vous êtes un babysitter, vous êtes le garant protecteur parce que vous avez l'obligation de garder l'enfant. Mais si vous êtes le garant superviseur, dans ces cas, si vous êtes le garant superviseur, dans ces cas, vous avez l'obligation de superviser la source de danger, qui est par exemple le chien dangereux. Voilà, et donc comme j'ai déjà expliqué, il y a deux autres conditions. Donc la première condition, c'est l'obligation spéciale. La deuxième condition, c'est la possibilité d'agir. Et la troisième condition, c'est la possibilité d'éviter le résultat. გარანტიის რაც შეეხება გარანტიის საგარანტიო ფუნქციების კლასიფიკაცია ეს სამეცნიერო ლიტერატურაში გვაქვს და არსებობს რასაკვირველია გარკვეული კითხვის ნიშნები და გარკვეული პრობლემები, რომლებიც უკავშირდება თითოეულ ამ წყაროს, სპეციალური ვალდებულების წყაროს, მაგალითად, სადამდე მიდის ახლა ნათესაობიდან გამომდინარე სპეციალური ვალდებულება, ესე იგი, დედა და შვილი, კი ბატონო, და-ძმა გასაგებია, მაგრამ დეიდაშვილი არის თუ არა სპეციალური ვალდებულების მქონე და არის თუ არა გარანტი დეიდაშვილი, მამიდაშვილი, ბიძაშვილი, არის თუ არა გარანტი, სიძე არის თუ არა გარანტი, მაგალითად, ანუ სადამდე მიდის ნათესაური კავშირებისგან გამოწვეული საგარანტიო ფუნქცია, ასევე არის გარკვეული შეკითხვები და გარკვეული დისკუსია და დავა ლიტერატურაში წინამდებარე მოქმედებასთან დაკავშირებით, მაგალითად, რომელი წინამდებარე მოქმედება წარმოშობს საგარანტიო ფუნქციას, მაგალითად, აუცილებელი მოგერიება წარმოშობს თუ არა საგარანტიო ფუნქციას, მაგალითად, სახლში რო ადამიანი დავპატიჟო და ღვინო დავალევინო, ვარ თუ არა მისი გარანტი, მაგალითად, ესე იგი, ტყეში რო ვინმე წავიყვანოთ, სოკოს მოსაკრეფად, ვარ თუ არა მისი გარანტი და უშუალოდ ხდები თუ არა მისი გარანტი, ანუ ეს საკითხები რასაკვირველია წარმოშობს გარკვეულ შეკითხვის ნიშნებს საგარანტიო ფუნქციასთან დაკავშირებით. და ასევე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის შედეგის თავიდან აცილების შესაძლებლობა. და აქ შეკითხვა ეხება ალბათობის ხარისხს, ანუ ეს რა ხარისხის ალბათობით უნდა იყოს შედეგი თავიდან აცილებადი, ეს უნდა იყოს ესე იგი უტყუარობასთან ახლოს ყოფი ალბათობა, ეს უნდა იყოს ალბათობის მაღალი ხარისხი, თუ ეს უნდა იყოს უბრალოდ რისკის ამაღლება. ეს დავაც რასაკვირველი არის ლიტერატურაში. თუ რა ხარისხით უნდა იყოს შედეგი თავიდან აცილებადი. Ამასაც ვთარგმნი და მე უკვე ჩემ პრეზენტაციას მოვჩები. Donc la troisième question, c'est le degré de possibilité, le degré de probabilité d'éviter le résultat. Donc, quel est le degré de probabilité d'éviter le résultat? 100%, 90%, 50%, combien de pourcents est nécessaire pour éviter le résultat? Voilà, c'est une question dont on se pose aussi et avec ça, je vais finir ma présentation. En premier lieu, si vous avez des questions, monsieur Bonfils, si vous avez des questions avec le système géorgien, et puis on peut laisser les participants. Merci. Alors, j'ai une question-observation. En fait, les solutions du droit géorgien me semblent très logiques et peut-être plus logiques que le droit français. პირველ რიგში უნდა ვთქვა, პირველი ჩემი შენიშვნა არის ის, ჩემი მოსაზრება არის ის, რომ ქართული სამართლის მიდგომა ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან ლოგიკურად მიჩვენება, ძალიან დასაბუთებულად და შეიძლება უფრო დასაბუთებულად ვიდრე ფრანგული სამართლის მიდგომა. Je trouve très intéressant la théorie des attentes. Ce que vous avez expliqué tout à l'heure,
En France, on a un peu le même raisonnement pour les infractions involontaires, les infractions d'imprudence. ძალიან დამაინტერესა თქვენ რას თქვით ბოლოდინების თეორიასთან დაკავშირებით და საფრანგეთში შეიძლება რაღაცა მსგავსი მიდგომა გქონდეს გაუფრთხილებელ დანაშაულებში. Par exemple, l'exemple que vous avez pris sur l'enfant qui meurt dans la piscine, évidemment, le babysitter doit être condamné. Mais chez nous, en tout cas, il sera condamné pour homicide involontaire, pas pour meurtre, parce qu'il ne l'a pas poussé à l'eau. Il l'a laissé mourir. Mais il sera condamné parce que, même s'il n'a rien fait, mais parce qu'il avait l'obligation d'agir. Et on condamne en matière d'imprudence et de négligence. Et donc, ça revient un peu à sa théorie des attentes. Mais je vais vous demander tout de suite, si le babysitter, dans mon cas, le babysitter avait le désir, la volonté de laisser l'enfant mourir, même dans ce cas-là, ce sera involontaire? Oui, parce que d'abord, on ne peut pas prouver le désir. L'intention, c'est difficile de Mais le prouver. Il peut confesser le désir. Oui, je suis d'accord, il peut avouer l'intention, mais Oui. matériellement, s'il n'a pas lui-même tué, s'il n'a pas poussé à l'eau, c'est un homicide involontaire, mais il sera condamné. Et c'est logique qu'il soit condamné parce qu'il y a une obligation, il y a une attente sur lui. აი ბასეინის შემთხვევა რო ვთქვით ჩვენ ხო ბასეინის შემთხვევაში ძიძა პასუხს აგებს გაუფრთხილებელი სიცოცხლის ხელყოფისათვის და მე აქვე შავსუ შეკითხვა მე აქვე შევეკითხე რომ კაზუსში ნათქვამია რომ ძიძას უნდოდა სიკვდილი ბავშვის სიკვდილი და მაშინ რა იქნება თქო და არაო მაინცო გაუფრთხილებლობით დაიჯდება იმიტომ რომ ესე იგი იმიტომ რომ შეიძლება მტკიცებულება არ ქონდეს არაფერიო რომ მას განზრახვა ქონდა მაინც შემსასო ამბობ რომ მტკიცებულება შეიძლება პრობლემა არ იყოს და თქვას და აღიაროს რომ მე განზრახ მინდოდა ამის მოკლა მიუხედავად ამისა ძიძა მაინც არ აგებს განზრახველობისთვის პასუხს და სავარაუდოდ პრაქტიკაში ძიძა პასუხს აგებს გაუფრთხილებელი სიცოცხლის ხელყოფისათვის ეს მინდოდა ვთქვი პასუხი ის თქვა უნდა Oui, merci. Je vais vous demander tout de suite, avec le cas, Santeli Shemtrovas. Santeli Shemtrova, tu Garsot, Santeli Shemtrova, je crois que ça c'est Tiragaza. Antebuli Santeli, Datova, Ertma, da meore sutra ro shen chaakre Santeli da metsaval, meore daetahma, da mere shemovida mesame. Meorem da mesamem shegnebulat არ ჩააქრეს Santeli. მეორემ და მესამე. აქედან მეორეს აქვს სპეციალური ვალდებულება რომ სანთელი ჩააქროს, იმიტომ რომ პირობა აქვს მიცემული რომ ჩააქროს სანთელს. მესამეს არ აქვს სპეციალური ვალდებულება, ვინაიდან არავითარი პირობა არ აქვს მიცემული. ქართული სისხლის სამართლის მიხედვით მე ვფიქრობ, პასუხს აგებს მეორე, ვინაიდან სპეციალური ვალდებულება აქვს და დაისჯება ქონების ნივთის განზრახ დაზიანებისათვის, ან გაუფრთხილებელი. ნუ ყოველ შემთხვევაში თუ განზრახვა ქონდა განზრახ დაზიანებისთვის, განადგურებისთვის რაც შეეხება მესამეს არ აქვს ვალდებულება არავითარი და მესამე საერთოდ არ დაისჯება. ეხლა მე მაინტერესებს ფრანგულ სამართალში წესით მაშინ საერთოდ არ დაისჯება მეორეც, ვინაიდან სპეციალური ვალდებულება კიდეც რო ქონდეს, ფრანგები არ აღიარებენ უმოქმედობის მიზეზობრიობას და მეორე ადამიანი საერთოდ ვერ აგებს პასუხს მაშინ ფრანგული სამართლის მიხედვით. ან თუ როგორც თვითონ ამბობს უნდა დაისაჯოს გაუფრთხილებელი ქონების დაზიანებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ განზრახ არ შეასრულა თავისი ვალდებულება და ქონდა სურვილი იმისა, რომ სახლი დამწვარება. მიუხედავად ამისა, მე ახლა ვარაუდობ, რომ ფრანგულ სამართალში ან საერთოდ არ დაისჯება მეორე სუბიექტი, ვინაც სანთელი არ ჩააქრო, ან დაისჯება გაუფრთხილებელი ქონების დაზიანების დავაზუსტებ თქვენის ნებართვით. პრინციპში ჯერ ტელეფონზე საუბრობს, მოდი აბა თუ გაქვთ შეკითხვები, იქნება შეკითხვების დავსვათ და მე მოვაგროვებ შეკითხვას, მაშინ და უთარგმნი. ესე იგი, ფრანგულ სამართალში, როგორც მოვისმინეთ, ფაქტიურად
განზრახვის ხვა არ ქონიათ განზრახვა, რაც კი მთავარია სისხლის სამართლისთვის. რომ თუ განზრახვა არის, ის უნდა დაისაჯოს იმ მუხლით, რომ განზრახული ქონდა. და ესეთი უგულებელ ყოფილი ფაქტიურად რა. დიახ, ხალბატონო ლეილა, ანუ ამაზე სპეციალურად ჩავეძიე და მაინც თქვა რომ კი ბატონო განზრახვა არის, მაგრამ განზრახულობა მაინც არ გვექნება. და თუ რატო არ გვექნება, ამაზე უკვე ისაუბრა, ხო? ამაზე თქვა რომ იყო 1901 წელში რო კაზუსი იყო და თქვეს რომ შერეული უმოქმედობით ადამიანის მოკლა არის შეუძლებელი და სასამართლოებმა უარი თქვეს შერეული უმოქმედობით განზრახულობაზე, მის შემდეგ მოდის ეს ტრადიცია. და განზრახულობისათვის ძიძა არ დაისჯება, მაგრამ შეიძლება დაისაჯოს გაუფრთხილებელი სიცოცხლის ხელყოფისათვის. მე მაგალითად არ ვეთანხმები თუ ეხლა წეხან ვერ გავიგე მან როგორ თქვა ეხლა თან თქვა რომ შეიძლება მტკიცებულებები არ იყვესო და ვერ დადასტურდესო. თუ ამ კუთხით მიდის და იმიტომ არა მტკიცებულებები აქ მტკიცებულებები ჩვენ პროცესს არ ვატარებთ და საქმეს არ ვიხილავთ თუ ამაზე ვიმსჯელოთ. ერთმანეთის გამომრიცხავი თქვა წეხან მაგან. ესე იგი მე გაასწორა კი ხალბატონო ლეილა მე თქვა რომ განზრახულობა არ იქნება და ეს ამაზე უკვე ბევრი ისაუბრა რატო არ იქნება განზრახულობა იმიტომ რომ ფრანგები არ აღიარებენ უმოქმედობის მიზეზობრიობას განზრახ დანაშაულებში გაუფრთხილებელში აღიარებენ. ხო და როგორ შეიძლება თვითონ თუ განზრახვა ქონდა, რატომ არ უნდა დაისაჯოს იმ მუხლით განზრახვა, მაშინ რა აზრი აქვს თვითონ ამ განზრახვის ინსტიტუტს. მოდი ბატონ ირაკლის მოусმინოთ. მე მგონი ექნებათ რაღაცა ჩვენ ალბათ ინფორმაციის ნაკლებობა გვაქვს თორე არ არსებობს რომ განზრახ. ეს ერთი შეკითხვა მაქვს, ესე იგი მაგათ სადმე სპეციალური კანონი აქვს მაგალითად თუ ყველასთვის ცალ-ცალკე აქვს პროფესიიდან გამომდინარე. მაგალითად პოლიციელს რომელსაც ევალება გადარჩენა. დაუშვათ განზრახ არასრულებს ვალდებულებას მოკდა ადამიანი, ექიმთან, მეხანძრესთან, ზღვის მაშველთან. აი ყველა ეს ცალკე ერთი ქოლგის ქვეშ აერთიანდება. თუ ყველა პროფესიისთვის სპეციალური კანონები არსებობს, მან. მგონი განსაცდელში მიტოვება ახსენეს და მან მოექცევიან. ალბათ, მეც ესე ვფიქრობ, შეგვიძლია ვკითხოთ. Monsieur Bonfils, vous m'écoutez maintenant? მე მგონი აღარასწალია მაგაში. კარგი, ისა შეგვიძლია კითხვა მოვაგროვოთ მაშინ კიდევ. შეიძლება, ანუ ირაკიმ თუ დაამთავრა, მე დავსვამ შეკითხვა. მოდი ამოვკითხავ, Monsieur Bonfils, vous m'écoutez maintenant? Oui, pardon, excusez-moi. Voilà, Monsieur Irakli Doualizé, il vous a demandé une question. Si les professions spécifiques, par exemple les policiers, les médecins, les babysitters, etc., ils ont les articles spéciaux en cas de non-assistance, où ils sont tous inclus par cet article qui est la non-assistance à la personne en danger. C'est le même article. Il n'y a pas d'article spécifique pour telle ou telle catégorie de personnes. C'est le même article. Mais on sera plus exigeant, la jurisprudence sera plus sévère à l'encontre des professionnels. მაგრამ პრაქტიკა და საპრაქტიკაში უფრო მკაცრი სასჯელი დაიჯებიან პროფესიები, ცალკეული პროფესიები უფრო მკაცრი სასჯელი დაიჯებიან პრაქტიკაში. თუ შეიძლება დაგვიზუსტოს, აი განზრახ მკვლელობას რომელ იმას დანაშაულებებით შეიძლება დაისაჯოს და აი საერთოდ თუ აქვს ეს ინსტიტუტი, იმიტომ რომ მე რაც მოვისმინე თითქოს რაღაცა გაუბრალოვებულია ეს ტერმინი განზრახ. არა, ლეილა განზრახულობა აქვს, როგორ არ აქვს? აქვს განზრახულობა, უბრალოდ ხო და რას მოიაზრებენ ამ განზრახ მკვლელობაში? იქნებიქაც არ არის მტკიცებულებები, როგორც წაღან გითხრა. არა, მტკიცებულებები არ გვინდათ, არა. ეგ არ გვინდა, არაურიოთ, მტკიცებულებებს ნუაურებთ, ეგ უბრალოდ არა, მე ძალიან ბუნდოვანია, იმიტომ რომ განზრახ მკვლელობა მოქმედებით აღიარებენ მკვლელობას, მოქმედებით. ანუ გავიგეთ, გავარკვიეთ, მოქმედებით, დიახ, მარტო მოქმედებით შეიძლება განზრახულობა, ამას შეიძლება შეკითხვა ბატონ კახა. დიახ, ბატონო. მიზეზობრივი კავშირი არ არის დამოკიდებული ქმედება, განზრახ იყო, გაუფრთხილებლობით იყო, ეს ხო ობიექტური მოვლენაა და
თუ ისინი გაუფრთხილებლობის დროს აღიარებენ უმოქმედობის მიზეზობრიობას და გაუფრთხილებლობით ამ შედეგს რაცხავენ უმოქმედობით და ეს ფაქტობრივად აღიარეს გაუფრთხილებლობით ქმედებაში უმოქმედობით რომ თითქოს შედეგი შეიძლება იყოს გამოწვეული. აი განზრახვის დროს რა ხდება მაშინ? ანუ მიზეზობრიობის კავშირი ჩემს განზრახვაზე და ჩემს გაუფრთხილებლობაზეა დამოკიდებული ეს. შეიძლება მეც დავამატო, ანუ ძალიან კარგი შენიშვნა არის და მე ეგრე გავიგე, რომ ანუ პრობლემა ის კი არა აქვს, რომ შედეგი შერაცხონ. რაიმე დაუფასება გქონდეთ, რომ აი რატომ არის მიუღებელი მასთვის უმოქმედობასა და შედეგს შორის მიზეზობრიობის კავშირის ნახვის. უბრალოდ იმ პრეცედენტს იხსენებენ, რომლის შედეგაც ისტორიულად ბლოკი გახდა, ასე ვთქვათ, რომ განზრახულობა უმოქმედობით და არა რაიმე სხვა თეორიული დასაბუთება. მე ესე გავიგე. პრეცედენტსაც ხო აქვს თავისი ახლა. მოდი, კითხავ. ნუნა, მოდი კითხავ. განზრახვა და გაუფრთხილებლობა, ეს ხო ობიექტური კავშირია ორმოვლენაში. კი, გეთანხმებით. რომელიც ან უნდა ვაღიაროთ, ან უნდა ვთქვათ არა. Oui, Kargi, machine, voilà. La question de Madame Nonatotoa, c'est si vous reconnaissez le lien de causalité dans le cas de babysitter, si vous reconnaissez le lien de causalité entre l'omission et le résultat quand il s'agit de la négligence, pourquoi vous ne reconnaissez pas le lien de causalité en cas de dol? En cas de dol. Je comprends. Oui, je comprends. Pourquoi le lien de causalité dépend de côté subjectif entre dol et négligence? Quelle est la différence entre dol et négligence? Alors, en fait, c'est une très bonne question. En fait, tout dépend de la façon dont est rédigée l'incrimination, le texte. En matière d'infraction non intentionnelle, par exemple en matière d'homicide involontaire, le texte est plus large, notamment sur l'élément moral. Le texte prévoit lui-même imprudence et négligence. Alors que pour les crimes, et pour la plupart des délits, en tout cas pour les infractions intentionnelles, il faut l'intention. Et donc, du point de vue de l'élément matériel, on pourrait hésiter, mais en fait, ce qui fait la différence, c'est que c'est plus large au niveau de l'élément moral, au niveau de la faute. C'est pour ça. Et donc, ça dépend du texte. Ça dépend, c'est écrit dans le texte. Აქ პრობლემას ჩვენ გვიქმნისო ტექსტია, კანონის ტექსტია. და გაუფრთხილებლობის შემთხვევაში ეს პრობლემა არ გვაქვს. იმიტომ რომ გაუფრთხილებაში შემთხვევაში კანონში გვიწერია ადამიანის მოგდინება გამოწვეული უყურადღებობით, დაუდევრობით, გაუფრთხილებლობით და კანონის ტექსტი ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ უმოქმედობა მოვიაზროთო უყურადღებობაში, გაუფრთხილებლობაში, დაუდევრობაში უმოქმედობა გავიყვანოთ. მაგრამ როცა საუბარია განზრახვაზე, ჩვენ კანონის ტექსტის ესე ვერ გავაფართოვებთ, რომ განზრახვაში შევიტანოთ უმოქმედობა. აი ეს არის ჩემი საკითხი. იგი პრინციპში დოქტრინა კი არ ეწინააღმდეგება საფრანგეთში გამოდის უმოქმედობის მიზეზობრიობას, არამედ კანონმდებლობა უშლის ხელს. ასეა? და მეცნიერებაში კი აღიარებენ, მაგრამ აი პრაქტიკა ვერ წავაქეთკენ, იმიტომ რომ კანონი უშლის ხელს. Alors, si j'ai bien compris, c'est la loi qui vous empêche, la loi qui vous empêche d'incriminer la commission par omission en cas de meurtre, par exemple. Parce que la loi vous empêche de qualifier comme meurtre, mais en cas d'imprudence, vous avez la possibilité, la flexibilité d'appliquer la loi à des omissions. C'est ça. Et voilà. Exactement. Dire. ანუ ასიან ამდვილად, ესე იგი, ჩვენ კანონის ტექსტიდან გამომდინარე, ვერ ვავრცელებთ განზრახულობაზე აი ამ მუხს უმოქმედობის შემთხვევაში და გაუფრთხილებაზე შეგვიძლია გამოვიყენოთ, იმიტომ რომ კანონის ტექსტი გვაძლევს საშუალებას. ანუ კანონშია პრობლემა, კი? კანონშია პრობლემა. შეიძლება ერთი შეკითხვა. თუ კანონშია პრობლემა, მეცნიერებს თუ ქონიათ მცდელობა კანონმდებლებისთვის მიეწოდებინათ ეს წინადადება, აი რა უშლით ხელს რომ ცვლილება შევიდეს. თუ ეს პრაქტიკა მათთვის დამაკმაყოფილებელია.
Voilà, c'est la question. Et si vous avez le problème de la loi dans ces cas-là, qu'est-ce qui vous empêche de changer la loi? Rien. Et de... Non. Alors, en fait, on pourrait changer la loi, mais comment dire, dans le code pénal, 99% des infractions sont des infractions intentionnelles. ესე იგი, კოდექსში დანაშაულთა 90-95% არის განზრახი დანაშაულები ჩვენ კოდექსში. Et donc, ce serait changer tout le code pénal pour des cas très, très rares. Pardon, vous pouvez répéter encore une fois? Ouais, comme les infractions intentionnelles, c'est 99% des crimes et délits. Et donc, si on voulait changer la loi, ce serait changer la loi ce serait presque tout changer le code pénal pour des cas très, très rares en pratique. Donc, on ne fait pas. ანუ მე ესე გავიგე რომ ესე იგი კოდექსის შეცვლა მოგვიწევს იშვიათი შემთხვევებისათვის და შევცვალოთ რომ მაშინ კიდე კოდექსია, იმიტომ რომ 95% განზრახ დანაშაულებიაო და მაშინ იშვიათი შემთხვევებისთვის კოდექსის შეცვლა არ არის მიზანშეწონილი. მე იმ შეკითხვას დაუბრუნდები თუ შეიძლება თქვენის ნებართვით აი ანთებული სანთელის პრობლემა. ანუ რეალურად ჩვენ მაგალითში მეორე ადამიანი, ვინც თავის თავზე აიღოს სანთელის ჩაქრობის ვალდებულება, ჩვენ მაგალითში პასუხს აგებს განზრახ ქონების განადგურებისთვის, იმიტომ რომ სანთელი უნდა ჩაეკრო და არ ჩააქრო. და შესაბამისად სპეციალური სუბიექტია, რომელსაც არ შეასრულა თავის ვალდებულება, შენობა დაიწვა. მაგრამ საფრანგეთში რა მოხდება, ეგ არის საინტერესო. სპეციალურად მოვიყვანა ეს მაგალითი და მე ამას გავიმეორე. Voilà, je vais vous répéter l'exemple de la bougie. En cas de la bougie, il y a deux personnes. La première personne qui a allumé la bougie et il est sorti. La deuxième personne qui a assumé la responsabilité d'éteindre la bougie. Mais il n'a pas fait, Il est sorti, il voulait que la maison brûle. Il a voulu le résultat et il est sorti. Et pourquoi il serait condamné en France? Pourquoi? Pour quel crime ou pour quel délit? Pour homicide involontaire ou blessure involontaire. Pardon, il n'y a personne dans le bâtiment. Il n'y a que le bâtiment. D'accord. Alors, pour incendie involontaire, c'est aussi une infraction. Et voilà, justement, c'est le problème, est qu'il a voulu produire ce résultat. Il est sorti intentionnellement avec le désir de voir le bâtiment brûler. Oui, mais quand même, vous pensez qu'il sera il sera condamné pour une infraction non intentionnelle. Non intentionnelle. Parce que il y a l'intention, il a bien l'intention, ça j'ai compris, mais l'intention ne correspond pas à son comportement. Compris. ანუ ნახეთ რა შეასახმე, მე სპეციალურად მოვიგონე ეს კაზუსი, რომ მე მაინტერესებდა საფრანგეთის სისტემა თუ ჩაიჭრებოდა ამ კაზუსში და თუ დარჩებოდა დაუსჯელი. ანუ ის ვინც სანთელი დატოვა სპეციალურმა სუბიექტმა დატოვა სანთელი და გავიდა და შენობა დაიწვა, თუ იქნებოდა დაუსჯელი. და პასუხი არის ასეთი, რომ არა, დაუსჯელი მაინც არ დარჩება. დაისჯება გაუფრთხილებელი ქონების დაზიანებისთვის. და ვეკითხები, რატოა გაუფრთხილებელი კაცს განზრახვა ქონდა, რომ დამწვარი იყო სახლიდან. არა, მაინც გაუფრთხილებლებისთვის დაისჯება, ეს არის პასუხი. იმიტომ რომ ესენი განზრახვის შემთხვევაში მიზეზობრებას არ აღიარებენ და ამიტომ ამაში. ანუ მე მგონი გასაგებია თქვენთვის, რომ აი სად მიდის მაინც რა გამოსავალს პოულობს, პრაქტიკა პოულობს გამოსავალს, რომ ადამიანს განზრახვა და მაინც გაუფრთხილებლობით მიდის, იმიტომ რომ დაუსჯელი არ დარჩეს. ანუ ეს არის ალბათ პრაქტიკული გამოსავალი. Voilà, je vais exprimer. Je pense que vous avez trouvé une solution pratique pour le cas. Parce qu'en Géorgie, classiquement, ce sera dommage intentionnel. Parce que la personne veut brûler la maison, il a l'obligation d'éteindre le feu, mais il ne fait pas son obligation et il veut que la maison brûle. En Géorgie, ce sera tous les éléments nécessaires
pour le dommage intentionnel, pour le dégât intentionnel. Mais en France, vous avez le problème avec cette commission par omission. Et pour remplir cette vacuum, oui, vous reconnaissez la responsabilité pour négligence. Pour négligence. Oui. Comme j'ai bien compris. აი, კახა, ერთით ინფორმაციის აღთაც შეიძლება მათაც აქვთ ინფორმაცია ბუნებრივია, რა გასაკვირია. ანუ ჩვენი ქართული სისხლის სამართლის დოგმატიკა მოქმედებაში წვეთი წყალივით იმეორებს გერმანულ სისხლის სამართლის დოგმატიკაში შემუშავებული უმოქმედობის მიზეზობრიობას, თუნდაც შერეული მოქმედობის დროს და ასევე როდესაც მიზეზობრიობა აღჭირდება წმინდა უმოქმედობის დროსაც თითქმის პრინციპში არაფრით განსხვავდება გერმანული დოგმატიკისგან. ამიტომ მათთვისაც საინტერესო იქნება სამეცნიერო კვლევა ქართულ და გერმანულთან შეადარო ფრანგული და ეს შემდგომი კვლევებისთვის მართლაც საინტერესო იქნება. ახლა მე და შენ წავიდეთ, მე და შენ და საკანონმდებლო წინადადებები შევიტანო შეუცვალოთ. საფრანგეთს კანონმდებლობაში. ეს ხუმრობით რა თქმა უნდა, მაგრამ ღირსები არიან რომ მივიდეთ და შეუცვალოთ. ბევრი რამე არ მომეწონა ახლა მე ამათ. ჩვენი კანონები უკეთესი ყოფილა მიუხედავად იმისა რომ ყველა კანონში ხარვეზებია და ეს საკითხი ძალიან არ მომეწონა, არ მომწონს. ასეთი მიდგომა მაგათი კანონი. იმათ შეიძლება ჩვენი კანონი არ მოსწონთ, ასე რომ შეფასება. შეიძლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენი აზრი უნდა გამოვთქვა რა მომწონს. კარგი, უთარბნე ირაკლის ნათქვამს და მე შეგვიძლია დავამატოთ. ესე იგი, monsieur Doualizé, il a dit que notre législation et aussi le droit géorgien, le droit pénal géorgien, dans ces cas-là, est très similaire au droit pénal allemand. Donc les Allemands sont tout à fait de la même opinion. Avec le délit de commission par omission, l'obligation des garants, le meurtre intentionnel, etc. Dans toutes les questions, il y a une exacte similarité avec le droit allemand. Peut-être pour vous, il sera vraiment intéressant d'étudier les droits de votre voisin en ce qui concerne la commission par omission et la position des garants. Et Leila, elle a rigolé, elle dit que peut-être nous, les Géorgiens, nous viendrons en France et nous apporterons la draft legislation for you. Les projets de la loi pour vous. Siamo uniti, vodito, voi tanto caro progetto. არა მარტო კანონ პროექტი, თქვენ ქართულ ღვინო გაგუწვალეთ, ფრანგულ პირიქით, თქვენ ფრანგულ ღვინოს მივიღებთ თქვენგან და თქვენ კიდე ქართულ ღვინო მიიღებთ ჩვენგან საჩუქრად. Pas seulement les projets de la loi, mais aussi le vin. Peut-être on peut apporter le vin géorgien, vous pouvez apporter le vin français. On va faire des échanges culturels très intéressants. Taco, une question de Taco Begenia. გამარჯობა. თაკო მქვია და ვარ კავკასიის უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, ვინც არ მიცნობს უბრალოდ რომ გავეცნო. მე ესეთი შეკითხვა მაქვს, ზოგადად ეს უმოქმედობის საკითხებს რომ ვიკვლევ ხოლმე, ყველაზე მეტად მაინტერესებს აი ეგ, რამდენად სწორი არიან, არასწორი არის დასჯა, კრიმინალიზაციის საზღვრები და შემბოჭდავ პრინციპებთან მიმართებით დასაბუთება, რამდენად გამართლებული არის საერთოდ დასჯა. ეს შეკითხვა უფრო მიემართება, რა თქმა უნდა, უფრო მორალური ვალდებულების შეუსწავლობის საკითხს, რასაც ჩვენ დაუხმარებლობას ვეძახით, იგივე დანაშაული შეუტყობინებლობა, როდესაც იზრდება ადამიანი, არა იმიტომ, რომ მან რაღაც სპეციალური მოვალეობა არ შეასრულა, რომელსაც როგორც კახამ თქვა, მისგან მოველოდა საზოგადოება, იმიტომ რომ მან ეს სპეციალურად აიღო თავის თავზე. არამედ ზოგადად ნებისმიერი ადამიანი და ასეთ კანონებს ცუდი სამართლის ნორმებს ეძახიან და ჩვენ გვაქვს ეგეთი ნორმები. 129 მუხლი დაუხმარებლობა, დანაშაული შეუტყობინებლობა, უცებ გამახსენდა და არის ლიბერალური მიდგომა, რომელიც არ ჯის ასეთ ქმედებებს, თუმცა იგივე ლიბერალებშიც ყველაზე თანმიმდევრული ლიბერალი ჯოელ ფაინბერგი ეთანხმება დასჯას და მისი ახსნა არის, რომ თუ გადასახადებს ვიხდით და ამით ვეხმარებით სხვადასხვა სოციალური ჯგუფებს, ბუნებრივი არის, რომ განსაცდელში მყოფი ადამიანი, რომელიც წამებში შეიძლება მოკვდეს,
კონდეს უფლება მოგთხოვოს ჩვენ დახმარება. და აი მაინტერესებს, აი ჩვენი კანონმდებლობით, განსხვავებით ამერიკის შეერთებული შტატების ბევრი შტატისგან, არა ყველა, ჩვენთან კრიმინალიზებული არის ისევე როგორც გერმანიაში. და მაინტერესებს, აი თქვენ რო ახსენეთ, განსაცდელში მიტოვება, აი ამ ქოლგის ქვეშ იგულისხმება მხოლოდ სპეციალური გარანტიის მატარებელი, თუ ასევე სხვა სუბიექტის, საერთო სუბიექტი. და მაინტერესებს, თქვენ რამდენად ეთანხმებით და აი ამ ზოგადი მორალური ვალდებულების დაუსჯელობას და რომელი ფილოსოფიური თუ სხვა დოქტრინალური თუ სხვა მსგავსი. ო, აი, კახა, ძალიან საინტერესოა, გაგო თუ თამარმა რაც თქვა. ანუ მეზობელიც და მეუღლეც ერთი მუხლით დაიჯება, ეს არის საინტერესო. ერთისთვის მორალური, ანუ სოლიდარული ვალდებულება, მეორე სამართლებრივი ვალდებულება. ეგ მეორე შეკითხვაა. თამარის შეკითხვა პირველი იყო საერთოდ რამდენად კი ბატონო, მაგასაც დავამატებ, თამარის შეკითხვა იყო საერთოდ რამდენად რა საფუძველზე ემყარება. თუ არ არის ეს მორალური დანაშაული და საერთოდ სამართლებრივი კატეგორია რამდენად არის ის რომ სოლიდარულ ვალდებულებას არ ვასწავლებ. კი, ცუდი ტიპი არის ნამდვილად. ცოდვილით გააჩნია ვინ შეაფასებს, ხო ვიღაცა ცოდვილს უწოდებს. ბაცა უბრალოდ უბრალოდ გაკიცხავს არა სხვა რაკურსით, მაგრამ სამართლებრივი კატეგორია რამდენად არის, როცა აი ამ მორალურ ვალდებულებას არ ვასწავლებ და სამართლის წესით უნდა ვიჯებოდეთ თუ არა ამისთვის. Bien. Voilà. En fait, il y a deux questions. La première question est comment est-ce que vous justifiez en France l'obligation de porter secours? Est-ce que c'est une obligation morale qui est inclue dans la loi ou est-ce qu'il y a des discussions sur cette obligation et que l'obligation de porter secours est la criminalisation de ne pas porter secours? Et c'est la première question. Parce que par exemple, au pays anglophone, cette obligation n'existe pas. Dans quel pays anglophone? Et la deuxième question est, vous assimilez la qualification des voisins avec la qualification des parents. Par exemple, dans le cas de la piscine, le voisin est puni de même article que le babysitter et le parent. Et donc, est-ce que c'est justifié d'assimiler les voisins en matière de la qualification? Les voisins avec les parents et les babysitters, c'est la deuxième question. Alors, l'obligation, elle est d'abord morale. De venir en aide, c'est effectivement une obligation morale. Mais le code pénal ne s'intéresse pas à la morale. Le code s'intéresse au droit. Et on a décidé d'incriminer spécialement la non-assistance à personne en danger. Donc aujourd'hui, peu importe la morale, c'est une obligation d'agir et si on n'agit pas, on commet une infraction. Point. Je dirais que c'est plus neutre, c'est purement juridique. მოგლეთ ესე იგი კი ბატონო გეთანხმებით რომ დახმარების ვალდებულება განსაცდელში ყოფი ადამიანის დახმარების ვალდებულება არის მორალური პირველ რიგში არის მორალური მაგრამ სამართალმა ეს აიყვანა სამართლებრივი ვალდებულების რანგში და ამიტომ აქედან გამომდინარე ის გახდა უკვე სამართლებრივი და შესაბამისად ვინც არ ეხმარება განსაცდელში ყოფ პირს ის უკვე ჩადის დანაშაულს ვინაიდან სამართალმა ეს ასე გადაწყვიტა და დაესვა წერტილი ეს ერთი პირველი. Et la deuxième question en ce qui concerne l'assimilation des voisins et des parents et des proches. Alors, c'est effectivement le même texte qu'on appliquera, mais on sera sans doute plus ou moins sévère. En fait, ce sera la pratique qui fera ce sera l'application pratique qui va permettre éventuellement de condamner ou de ne pas condamner. Mais quelle est la sanction maximale? Et quelle est la sanction maximale dans ces cas-là? La non-assistance en danger. Je crois que c'est 3 ans d'emprisonnement. Ah, ok. Je crois que oui, c'est ça, c'est 3 ans. Ah, oui, continue. Non, en fait, il y a en droit français, je crois qu'il y a à peu près une dizaine d'infractions d'omission. Donc, il y a la non-assistance à personne en danger, la non-dénonciation de crime, le non-témoignage en faveur d'un innocent.
Par exemple, vous êtes au courant que quelqu'un est innocent et vous dites rien. Cet innocent est condamné. C'est une infraction. Donc, il y en a à peu près une dizaine. Mais les peines ne sont pas très lourdes. Les peines maximales, c'est 3 ans. Je crois que c'est 3 ans d'emprisonnement. Je vais vérifier, mais c'est ça. ესე იგი, მოკლედ იმაზე ირაკლი შეკითხვას რაც შეეხება განსასწრებში, ანუ დახმარების აღმოუჩენლობისთვის გვაქვს მაქსიმალური სანქცია შეიძლება იყოს 3 წელი. და ამ 3 წლის ფარგლებში მოსამართლე გააკეთებს განსხვავებას მშობელსა და მეზობელს შორის. ანუ მშობელი დაიჯდება 3 წლით და მეზობელი დაიჯდება 1 წლით. შეიძლება ეს იყოს განსხვავება. შეიძლება კიდევ და რაც შეეხება და სხვა დანაშაულებს, რაც შეეხება, ჩვენ გვაქვს ბევრი დანაშაულები უწმინდა უმოქმედობის, მაგალითად, გვაქვს დანაშაულის შეუტყობინებლობა და კიდევ გვაქვს ერთი დანაშაული, რაც არის მაგალითად უდანაშაულო პირის შესახებ ინფორმაციის მიუცემლობა. ანუ თუ შენ იცი, რომ ადამიანი არის უდანაშაულო და ხდება მისი დევნა, შენ ვალდებული ხარ მიხვიდე პოლიციაში და განაცხადო ამის შესახებ და მიიტანო სათანადო ინფორმაცია და მტკიცებულება. კი, თუ შენ იცი, რომ ადამიანი არის უდანაშაულო და ხდება მისი დევნა ხდება, უნდა მიიტანო ეს მტკიცებულება შენ ვალდებულება. C'est 5 ans en fait. 5 ans. C'est 5. 5 წელი ყოფილაო დახმარებაზე, 5 წელი ყოფილაო დახმარების აღმოჩენილობაზე. კახა, ეს რო დავამატო, უბრალოდ აი სამართალმა რადგან მოიცვა ეს დაუხმარებლობაო, ამიტომ გახდაო სამართლებრივი კატეგორიისო და უბრალოდ პატარა შენიშვნისავით რო გავაკეთო. ეს ცოტა ძალიან ფორმალისტური მიდგომა ხო არ არის, იმიტომ რომ სისხლის სამართალი შეიძლება გადაიხედოს და ისტორიულადაც სულ ესე არის გადის ამ კონსტიტუციონალიზაციის პროცესებს, ხო, ყოველთვის ვამოწმებთ მის ფარგლებს ადამიანის უფლებებთან მიმართებით. გვაქვს ასევე კონსტიტუციური სამართლებრივი წარმოშობის პრინციპები, რომლებიც ბოჭავს კრიმინალიზაციას, ხო? შეიძლება მაგალითად იჯებოდეს სოქმური ღალატი, მაგრამ თქვათ, რომ ან რაღაც ნებისმიერი მორალური დანაშაული და თქვათ, რომ აი იგივე მარიხუანის მოხმარება, რომელიც ცოტა ხნის წინ დაჟადი იყო, მაგრამ თქვით, რომ ეს სხვას თუ არ აზიანებს და მხოლოდ მომხმარებელს აზიანებს, ანუ არ უნდა იჯებოდეს, არ არის ლეგიტიმური, ხო? და იგივე თვალსაზრისით დავსვი შეკითხვა დაუხმარებლობასთან მიმართებით. უბრალოდ თაკო, მოდი მაგაზე მეც კი პასუხები, მე ვთარგმნი. ესე იგი, მე რაც ვნახე ხმად ლიტერატურაში, ფრანგებს აქვთ პრინციპი, სოციალური სოლიდარობის პრინციპი, რომელიც არის აყვანილი სამართლებრივ კატეგორიად, და ამერიკელებს აქვთ პრინციპი, პიროვნული ავტონომიის პრინციპი, ამერიკელებს და ინგლისელებს. ფრანგებთან სოციალური სოლიდარობა უფრო მაღლა დგას, ვიდრე პიროვნული ავტონომია და ინგლისელებთან შეიძლება პირიქით. მე იგივე პრინციპით კი შეგეკითხები, შენ უკიდურესი აუცილებლობის დროს, ჩემი სახლი რო იწვის, მე შენ სახში შემოღწევა, რატო უნდა შემეძლოს, შენი კარების გატეხვა, რატო უნდა შემეძლოს და წყლის გამოტანა შენი სახლიდან. რა შუაშია შენი სახლი? ჩემი სახლი თუ იწვის, ხო, შენ რატო უნდა ზღო ამისი შედეგები, მაშინ თუ სოციალური სოლიდარობა არ მოქმედებს, ხო? იგივე შემთხვევაში. კი, ლოგიკური შეკითხვაა. შენ ამის წინააღმდეგი ხარ, რომ შენ უკიდურეს აუცილებლობაზე წინააღმდეგები? არა, მაგაზე მე როგორ არის, ზოგიერთი გერმანელი ამბობს, რომ ეს ბრალის გამორიცხული იძულებითი უკიდურესი აუცილებლობა იყოს, რა. ბევრი ეწინააღმდეგება მაგას. შენ იმ წინააღმდეგ შემთხვევაშიო პატრონი აუცილებელი მოგერების უფლებას დაკარგავს. კი ბატონო. კი ბატონო. ან საკამათო საკითხები არის. Voilà, je vais traduire tout simplement. მე უფრო პერსონალური ავტონომიისკენ ვიხდები ყოველთვის. საითხრები? პერსონალური ავტონომიისკენ ვიხდები, იმისა, რომ თვითონ ადამიანი ისეთი ვარ, რავი, განსაცდელში არავის დავტოვებ, მაგრამ სამართლებრივად რამდენად სწორია დასაჯო ადამიანი ამისთვის, მე ეს მაინტერესებს ყოველთვის. ამას უკირკიტებ. Voilà, Taco Gegelia, il a dit que moi, personnellement, je suis en faveur de principe de l'autonomie personnelle. Et je ne suis pas en faveur de la solidarité, du principe de la solidarité sociale. Parce que je pense que la solidarité sociale, ça constitue une obligation morale, mais pas légale. Et je pense que elle est en faveur de système anglo-américain qui reconnaît plus le principe de la personnalité, le principe de l'autonomie de la personne, et non la solidarité sociale.
Et tandis qu'en Europe, en France, par exemple, en Espagne, Italie, etc., on reconnaît le même principe de la solidarité sociale. Et donc, Tamar, elle dit que je pense que je suis en faveur de l'autonomie personnelle. Dans le même cas que, par exemple, application des drugs, how do you say drugs? Drogue. Des drogues, voilà, des drogues. Application des drogues. S'il y a quelqu'un qui applique des drogues, c'est pas un criminel. C'est pas un criminel. Il ne doit pas être puni. C'est l'autonomie personnelle, je pense. Voilà. კოლეგებო, სხვა შეკითხვები თუ არის კიდე, თუ არა და დავამთავროთ. მაშინ მე ვიტყოდი ესე ვთქვათ ბოლო დასკვნის სახით, რომ ყოველთვის ძალიან მაინტერესებდა და მე და თაკოს ამაზე მახსოვს, ჯერ კიდევ სტუდენტობისას ჰქონდა ამაზე დისკუსია უმოქმედობის საკითხზე და ყოველთვის მაინტერესებდა ფრანგების არგუმენტი, რატომ არ შეიძლება ადამიანის მოკლა უმოქმედობით. და ყოველთვის ფიქრობდი, რომ როგორ შეიძლება ფრანგები ამას ტოვებდნენ დასჯადობის გარეშე, ხო ჰაერში დარჩება ეს. დღეს მე ძალიან კონკრეტული პასუხები მივიღე, რომ ფრანგები ამას არ ტოვებენ სასჯელის გარეშე, უბრალოდ ჩვენგან განსხვავებით ასეთი მკაცრი მიდგომა არ ექნებათ, იმიტომ რომ კვალიფიკაცია არ იქნება განზრახველობით, უბრალოდ კვალიფიკაცია იქნება დახმარების აღმოუჩენლობით, რაც არის მაქსიმუმ 5 წლის თავისუფლების აღკვეთა, ხო? ან შეიძლება იყოს გაუფრთხილებელი სიცოცხლის მოსპობა, აი ბასეინის შემთხვევაში იქნება გაუფრთხილებელი სიცოცხლის მოსპობა. ანუ საფრანგეთში დედა, რომელმაც განზრახ ბავშვს საჭმელი არ აჭამა, არ ვიცი, დედის შემთხვევა ბოდიში იქ სპეციალური მუხლია თუ არ ვცდები, მოდი საჭმელს თავი დავანებოთ. კი, საჭმელს თავი დავანებოთ, იქ თუ არა სპეციალური მუხლია. მოდი მაგას თავი დავანებოთ. ძიძა, რომელმაც ბავშვი ბასეინში შეგნებულად განზრახ და სურვილით, საკუთარი სურვილით დატოვა და არ დაეხმარა და ბავშვი დაიხრჩო, საფრანგეთში ვერ დაიშჯება 5 წელზე მეტი თავისუფლების აღკვეთით და საქართველოში ეს ძიძა დაიშჯება 17 წლამდე თავისუფლების აღკვეთით. იმიტომ რომ ეს ძიძა იქნება მკვლელი, საქართველოში იქნება მკვლელი, რომელიც დაიშჯება 17 წლის თავისუფლების აღკვეთით და საფრანგეთში ვერ გაცდება 5 წელს, იმიტომ რომ ფრანგებს არ აქვთ ეს მოქმედების მიზეზობრიობა. მე ამას დავაზუსტებ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ არაფერი შემეშალოს და შემდგომ შევაჯამოთ. Voilà, je vais juste ბატონო კახა უკვე არის ერთნაწილიანი გახდა 19 მუხლი და ყველა დამამძიმებელი გარემოებისთვის არის 16-დან 20 წლამდეან უვადო. გაერთიანდა? გაერთიანდა, ეს 17 წელი უკვე ჩაბარდა ისტორიაში. გასაგები, ანუ 17-დან უვადო, თუ 16-დან? 16-დან უვადო. 16-დან ან უვადო. ან უვადოთ. ანუ მაშინ კიდევ უფრო დრამატულად ყოფილა მდგომარეობა, ანუ ძიძა ჩვენთან დაიშჯება, შეიძლება უვადო თავისუფლების აღკვეთით. კი ბატონო. განზრახ კვლელობა ჩადენილი უწევ მდგომარეობა იქნება. უწევ მდგომარეობა თუ არასრულწლოვანი, რომელიცაა კვალიფიკაცია? არასრულწლოვანი გაიმარჯვებს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თავარია ასაკი. კი ბატონო. ესე შეიძლება უწევ მდგომარეობაში მყოფიც შევაფასოთ. პლუსად, იმიტომ რომ იხჩობოდა წყალში. მაგრამ ერთი რამ უნდა დადგინდეს, რომ მას შეეძლო მისი გადარჩენა, რომ ემოქმედა გადაარჩენდა. ეს მესამე. რასაკვირველია, ამაზე ვისაუბრეთ. და საფრანგეთში ეს ძიძა ვერ დაიშჯება 5 წელზე მეტი. ეს მინდოდა ამას შევაჯამებ, უბრალოდ კიდე დავაზუსტოთ და მე თუ დამედავშება, უკვე დავამთავროთ. Voilà, je vais juste Philippe, monsieur Profis, je vais juste souligner une chose. Le cas de babysitter. En Géorgie, le babysitter sera condamné pour meurtre intentionnel qui est puni jusqu'à 20 ans d'emprisonnement ou à vie, l'emprisonnement à vie, à perpétuité. En France, le babysitter sera condamné pour la non-assistance de la personne en danger, maximum 5 ans d'emprisonnement. Oui. Maximum. Oui. Alors, nous sommes d'accord sur ce point. Oui, oui. Pratiquement, ce sera comme ça. En Géorgie, ce sera un babysitter condamné pour meurtre, et en France, le babysitter sera condamné pour non-assistance à la personne en danger, avec la peine 5 ans maximum. À moins qu'il y ait des circonstances aggravantes, mais c'est 5 ou 7. Mais c'est 223.6, je vais vous dire. Pour être tout à fait précis,
აი ზუსტად დავაზუსტებო კიდე საფრანგეთში მაქსიმალური სანქცია რამდენი შეიძლება იყოს. ანუ მანამდე ისიც Pardon. Oui, continue. Ce sera 7 ans d'emprisonnement parce que la victime est un mineur qui a moins de 15 ans. აჰა, 7 წელი მაქსიმუმი, იმიტომ რომ დაზარალებული არის არასრულწლოვანი. დაზარალებული არის და 7 წელი იქნება მაქსიმუმი. ძალიან საინტერესოა ეს მუხლი, ასე რომ უდგებია ძალიან ის არის რა, მსუბუქი სასჯელი ფაქტიურად და ნეტა როგორი პრაქტიკა, აი ეს ხელსხوار უწყობს ამ ასეთ დანაშაულების იმას სიმრავლეს თუ საინტერესოა პრაქტიკაში, რა ვიცი, დაახლოებით თუ იცის, რომ ხშირია ასეთი დანაშაულებები? Monsieur Bonfils, est-ce que cet article, la non-assistance de la personne en danger, c'est fréquemment utilisé dans la jurisprudence? Quelquefois, c'est pas très fréquent. Je suis aussi avocat depuis 15 ans et je l'ai jamais rencontré en tant qu'avocat. ხშირად არ გამოიყენება ეს მუხლი, ხშირი არ არის პრაქტიკაში. მე ადვოკატი ვარ უკვე 15 წელია და თითქმის არასდროს მქონია ამ მუხლთან შეხება. Ça arrive, il y a de la jurisprudence, mais c'est pas très fréquent. დიახ. ჩვენთანაც ესეა და ეჭვმაქ იმიტომ არა რომ მაღალი სასჯელია. Chez nous aussi, et je pense que c'est pas à cause de la loi, c'est pas peut-être à cause de la loi, ou à cause de la gravité de la peine, c'est pas à cause de la gravité de la peine. მთავარი აქ არ არის სასჯელის საკითხი, არამედ ეს აღიარებულია უმოქმედობის მიზეზობრიობა განზრახველობაში თუ არ არის და როგორ კვალიფიცირდება, ეს არის მთავარი საფრთხის დელიკტი, როგორც უმოქმედობა შედეგის გარეშე თუ როგორც მკვლელობა შერეული უმოქმედობით. ეს არის დოგმატური საკითხი, საინტერესო და არა ის სასჯელი რამდენად მკაცრია და ჩვენთან როგორ დაიჭებოდა. მთავარი კვალიფიკაცია მაინც დოგმატურად საინტერესო. რა შეფასებას აძლევს კანონმდებელი ამას, როგორც თქვა, განსაცდელში მიტოვებას თუ როგორც მკვლელობას, რომელიც ჩადენილი არის უმოქმედობით. დიახ, და მე ვფიქრობ, ფრანგული სისტემა არის. დიახ. აქ შეგვიძლია ნიშანდობლივი სპეციალური მოქმედების შემადგენლობა მოვისმინე და ძალიან დამაინტერესა და ჩვენს რო ხარ არის გვეფიქრა ამაზე. აი უდანაშაულობის შესახებ არსებული ინფორმაციის ძალიან საინტერესო იქნებოდა ჩვენს სამართალში ეგეთი რაღაცის შემოტანა. გასაგებია. კარგი, ამას თარგმნი და უნდა სამწუხაროდ უნდა გაუშვათ ჩვენი სტუმარი. კი, უკვე გადავაჭრება. Donc merci beaucoup. Merci à vous. Monsieur Bonfils, peut-être წავიდა ზურაბ. აქ ახარ ხო? შეგვიძლია შევაჯამოთ. დავასრულოთ? დიახ, დავასრულოთ. On va finir maintenant. Merci beaucoup à tous et à toutes. Merci beaucoup pour votre accueil. C'était très intéressant pour moi d'échanger avec vous. Et écoutez, à une prochaine fois sur un autre thème, avec grand plaisir. ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან ეს დისკუსია და აზრების გაცვლა და სხვა დროსაც სხვა თემაზეც ძალიან სიამოვნებით ვისაუბრებთ თქვენთან. Merci beaucoup. Comment dit-on au revoir en géorgien? Afondis. Merci, au revoir. Machine დავასრულოთ ნახვამდის. მადლობა. ყველასთან მადლობა ორგანიზატორს. დიდი მადლობა. ნახვამდის. პატროსაც შევხვდებით, კვლავ გავაგზავნებთ მსგავს შეხვედრებს. დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო შეხვედრისთვის და მოხსენებით.